Dilamşidobisa. Ez gaqvaqt gadatsema piradi ekimi Mari Malazonia surdo targmanit da tken guiqurebt sakartvelos pirveli arxis eterši. Guismen sakartvelos radios eterši da tvalqurs gademnebt chveni arxis web platformaze. Chven sagangebo rejimshi mushaobt da soret amitom am tsutebshi samive sainformatsio sirtse mzad aris imisatvis rom muisminos tkveni shekitvebi, shemdeg dajgubtas es kitvebi imisatvis rom tkven amumtsuravi pasoxi miigot tkventvis saintereso sakitvebze. Საგანგებო რეჟიმში მუშაობს მთლიანად არხი და ამის დასტური გახლავთ 24 საათიანი ცხელი ხაზი. დიახ, 24 საათის მანძილზე 7 დღის განმავლობაში თქვენ არაუბრალოდ თქვენთვის საინტერესო კითხვებზე მიიღებთ პასუხს, არამედ ძალიან კეთილგანწყობილი, გულისხმიერი ადამიანები დაგეხმარებიან თქვენთვის რთულ სიტუაციებში ერთად მოძებნოთ გამოსავალი. საგანგებო რეჟიმში მუშაობა ნიშნავს იმასაც, რომ 10 საათიანი მოამბის დასრულებისთანავე იწყება ჩვენი გადაცემა და გრძელდება 12 საათიანი მოამბის დაწყებამდე. გადაცემა რამდენიმე ბლოკს გულისხმობს და დღევანდელი გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენ უპასუხებთ მაყურებელთა იმ ნაწილს, რომელსაც აინტერესებს ფარისებრი ჯირკვლის ბედი COVID-19-ით გამოწვეული პანდემიის პირობებში. Აუცილებლად გვექნება კვების ბლოკი, როგორც ყველა გადაცემაში, და გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ, რას ნიშნავს ჭირვეული ბავშვი და რატომ შეიძლება ეს პრობლემა აქტუალური გახდეს სწორედ პანდემიის პირობებში კიდევ უფრო მეტად. როდესაც ვლაპარაკობთ საგანგებო რეჟიმზე, ჩვენ გულისხმობთ იმასაც, რომ თქვენი კითხვები შემოდის ორ სხვადასხვა სატელეფონო ხაზზე, შემოდის Facebook-ზე, პირდაპირ ეთერში და ასე შემდეგ. ანუ ყველა საშუალება არის იმისათვის გამოყენებული, რომ თქვენი კითხვები მოვიდეს ჩვენამდე. Და ამისათვის სტუდიაში მუდმივად მუშაობს ჟურნალისტი, რომელიც აჯგუფებს ამ თქვენს კითხვებს და აუცილებლად გაამთლიანებს, განაზოგადებს და დასვამს ეთერში. მიმდინარე კვირაში მუშაობს ჩვენი ჟურნალისტი ქრისტი შანავა. ქრისტი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ჩვენ მზად ვართ. რა თქმა უნდა. და გვაქვს უკვე წინასწარ კითხვები შემოსული. დიახ, ბევრი. როდესაც მაყურებელმა იცის რა თემაზე ვსაუბრობ, კითხვები როგორც წესი არის წინასწარ, თუმცა იმისათვის რომ თქვენ მიერ დასმულ კითხვებს ნამდვილად მიმდინარე დროში ვუპასუხოთ, ჩვენ ახლა სტუდიაში შემოგვერთდება თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ენდოკრინოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ამავე უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ენდოკრინოლოგი ბატონი დავით მეტრეველი. დილამშვიდობისა ბატონ დავით, მოგზანდით. Ყოველთვის პატივია ჩემთვის თქვენი მასპინძლობა და ყოველთვის დილამშვიდობისა. დავრძანდით. Გმადლობთ იმისათვის. Გმადლობთ იმისათვის, რომ არასოდეს ამბობთ უარს ჩვენთან სტუმრობაზე. Მე შემიძლია რამდენიმე ფაქტი საგანგებოდ გამოვყო და ამას ყოველთვის ვაკეთებ სიამოვნებით თქვენი სტუმრობის დროს. პირველი ის, რომ გადაცემის არსებობის მანძილზე არ ყოფილა სატელევიზიო სეზონი, როდესაც თქვენ არ იყავით ჩვენი სტუმარი და ეს 10 წელზე მეტი ასე გრძელდება. Და ჩემთვის განსაკუთრებით საპატიოა ის, რომ ყოველთვის თქვენი სტუმრობა ეს ნიშნავს მასპინძლობს ჩემს მასწავლებელს და ჩემს პედაგოგს და ეს დამოკიდებულება არის წლების მანძილზე და ეს ჩემთვის ძალიან საამაყო. მადლობელია. ასევე მინდა მაყურებელს გაუმხილო ერთი ფაქტი, რომელიც კოლეგებისათვის არ არის უცნობი. Სულ რაღაც ერთი კვირის წინ თქვენ გაგვიზიარეთ მედიკოსებს და ჩვენ გქონდა საშუალება ექიმებს, რომ ერთმანეთისათვის ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე გაგვეზიარებინა ის გამოცდილება, რაც მოცემულ მომენტში COVID-19-თან დაკავშირებით გვაქვს. Მაგრამ აქ რამდენიმე კითხვა, როდესაც თქვენ ერთია პროფესიულ საზოგადოებას, რას ვეუბნებით და მეორეა ფართო საზოგადოებას, რა უნდა უთხრათ. ადამიანები, რომელთაც არასოდეს ჰქონია ფარისებრ ჯირკვლასთან დაკავშირებული პრობლემები, და COVID-19 შეიძლება იყოს თუ არა ის ბრალდებული, რომელიც მიზანში ამოიღებს ფარისებრ ჯირკვალს, ანუ რომლის სამიზნედაც იქცევა ფარისებრ ჯირკვალი. Და მეორე მდგომარეობა, როდესაც ადამიანებს COVID-19-ის არსებობამდეც ჰქონდათ ფარისებრი ჯირკვლის ესა თუ ის პრობლემა და რა ბედი ეწვია ამ პრობლემებს. ფარისებრ ჯირკვალზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, მაგრამ პანდემიის რეალობა აბსოლუტურად სხვა დატვირთვას ძენს ამ საკითხებს. ამიტომ მოდით დავიწყოთ ფარისებრი ჯირკვლით და პანდემიის პირობებში რა საკითხები და რა პრობლემები აღმოჩნდა სწორედ დაკავშირებული ფარისებრ ჯირკვლთან. დიდი სიამოვნებით, მაგრამ უპირველეს ყოვლისა მე მინდა დიდი მადლიერება როგორც ერთ-ერთმა პროფესიონალმა ექიმმა მოქალაქემ გამოხატონ იმ საქმიანობის მიმართ,
რასაც თქვენ და თქვენი გადაცემა აკეთებს. საქმე იმაშია, რომ აი ამ ვერაგი უხილავი მტერის წინაშე ჩვენ საომარ მდგომარეობაში ვართ. დიახ. და აი ამ ომში აუცილებლად გავიმარჯვებთ. კაცობრიობა აუცილებლად დაამარცხებს მას, მაგრამ ამისათვის საჭიროა არამხოლოდ ის, რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდეს ამისათვის და მადლობა უფალს, რომ დღეს ჩვენ ამის საშუალება გვაქვს. მადლობა უფალს, რომ ჩვენ სამედიცინო მხარეს აი ამ ბრძოლაში ხელმძღვანელობენ ისეთი ჭკვიანი, განვითარებული, განათლებული ხალხი, მაგრამ თუ არ იქნებოდა პროფესიონალი ექიმების, აი რომლებიც ყოველდღე საქმიანობენ, მედდების, სანიტრების თავდადებული შრომა, ეს ყველაფერი განწირული იქნებოდა დამარცხებისათვის. მაგრამ აი ეს ყველაფერი მაინც არ არის საკმარისი. საზოგადოების გაცნობიერება, საზოგადოების მხარდაჭერა, საზოგადოების გათვითცნობიერება და გათავისება იმისა, თუ რა უნდა გააკეთოს მან იმისათვის, რომ ეს ყველაფერი დაფასდეს და გამარჯვებით დაგვერგვინდეს. ამიტომ დღეს საზოგადოების ერთი ნაწილი არასწორ პოზიციას იკავებს, შეიძლება არ მინდა ახლა ისეთი გამოთქმა გამომივიდეს, რომ მე არ მეშინია კოვიდს, არ უნდა გვეშინოდეს. დიახ, შიში არ არის საჭირო, მაგრამ სიფრთხილე, რომელიც დამყარებული იქნება გონივრულ ცოდნაზე, რომელიც დამყარებული იქნება აი ამ დამტკიცებულ ობიექტურ ჭეშმარიტებაზე, ეს აუცილებელია. სიფრთხილე შიში არ არის, სიფრთხილე არის აუცილებელი. ახლა რაც ეხება აი ამ პრობლემებს, რომელზედაც თქვენ ბრძანებთ, მართლაც აი ამ COVID-19-ის ინფექციის პირობებში წამოტივტივდა ისეთ საკითხები, რომელზედაც ჩვენ ადრე მაინც და მაინც არ ჰქონდა ხოლმე პრობლემის სახით. თუნდაც ის, რომ რა ავადმყოფობები შეიძლება გამოიწვიოს ფარისებრი ჯირკვლის ხვრი, აკი დღეს ახლა ჩვენ ფარისებრი ჯირკვლის თემაზე ვსაუბრობთ, თორე აქ მრავალი წახნაგი აქვს ამ პრობლემას, მაგრამ ფარისებრი ჯირკვალთან დაკავშირებით, რა შეიძლება გამოიწვიოს, რა შეიძლება გაართულოს თქვათ უკვე არსებული ავადმყოფობის პირობებში. ანუ ეს ერთმანეთთან დაკავშირებულია, ჯანმრთელი ფარისებრი ჯირკვლის პირობებში რა საფუჭებს, რა შეიძლება შექმნას COVID-მა პრობლემა და თუ კი უკვე ავადმყოფობა არის, როგორ შეიძლება შეცვალოს აი ამ ავადმყოფობის მიმდინარეობა და რა პრობლემები შეიძლება შექმნას ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობამ COVID-19-ის პირობებში. აქ არის ძალიან ბევრი საინტერესო საკითხები. თუნებას მომცემთ. შევეხები ძირითად მომენტებს. აი პირველი იქიდან. შეიძლება თუ არა COVID-19-მა წარმოქმნას ფარისებრი ჯირკვლის რაიმე პრობლემა იმ ადამიანებში, რომელიც მანამდე ჯანმრთელი იყო. მოგაცრუოთ. დიახ, შეიძლება. ასეთი არის უპირველეს ყოვლისა ფარისებრი ჯირკვლის ვირუსული ანთება. შემთხვევითი არ აღმოჩნდა ეს, რადგანაც COVID-19-ის დროს აი ეს SARS-CoV-2, როგორც უძახიან, აი ამ ვირუსს ის უჯრედში შედის აი იმ რეცეპტორის დახმარებით, ეს რა ქვია, ანგიოტენზის გარდაქმნელი ენზიმი 2-ის დახმარებით და სწორედ მას, როგორც გასაღები მოერგება საკეთს და შედის უჯრედში. ასეთი რეცეპტორები ძალიან ბევრი აღმოჩნდა ფარისებრ ჯირკვალში. და თქვენ წარმოიდგინეთ, ამ ხრივ სამწუხაროდ ცნობილი ფილტვის ქსოვილზე მეტი აღმოჩნდა თურმე ფარისებრ ჯირკვალში. შესაბამისად, სულაც არ არის საკვირველი, რომ იმ ვირუსების კვალდაკვალ, იმ ვირუსებთან ერთად, რომელიც დღემდე ცნობილი იყო, რომ იწვევდნენ ფარისებრი ჯირკვლის ვირუსულ ანთებას, აღმოჩნდა ერთ-ერთი, აი ეს SARS-CoV-2, რომელიც იწვევს ფარისებრი ჯირკვლის ვირუსული ანთების ეპიზოდებს, შემთხვევებს. როგორ მიხვდება ადამიანი, რომ სწორედ COVID-19-ის მიმდინარეობისას, რომლის გამომწვევი SARS-CoV-2-ა, დაზარალდა ფარისებრი ჯირკვალი და გამოიწვია ანთება, ანთებითი დაზიანება. მიხვდება ამას ადამიანი, რომელსაც ეს დაავადება აქვს? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. დიდი მადლობა ასეთ შეკითხვისთვის, რადგანაც ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ მას თუ კი ფარისებრი ჯირკვლის
მწვავე ვირუსული ანთება, ქვემ წავე უფრო სწორედ, იმიტომ რომ წავე ანთება სხვა ეძახიან, ქვემ წავე ვირუსული ანთება თუ გადაემართა ფარისებრ ჯირკვლის, უპირველეს ყოვლისა წინაპლანზეა ტკივილის შეგრძნება ფარისებრ ჯირკვლის მიდამოში. ეს ტკივილი არის ისეთი, რომ ხელის დაკარებაც კი იწვევს ტკივილს ფარისებრ ჯირკვლის მიდამოში. ხშირად არის პაციენტები უჩივიან ხოლმე რაღაც უსიამოვნო შეგრძნებას ხელის ზედა ნაწილში, ყბის ქვეშა. არა, ფარისებრ ჯირკვალი ცოტა ქვემოთ არის მოთავსებული და აი მიდამოზე ხელის შეხებაც კი ზოგჯერ ძლიერ ისეთს. სწორად ვაჩვენებ ახლა მაყურებელს ბატონ დავით ამ მიდამოში. აი ეს გახლავთ, დიახ, ფარისებრ ჯირკვლის მდებარეობა, დიახ. და ეს ტკივილი გადაეცემა ზოგჯერ კბილებისკენ, ყბებისკენ, ზოგჯერ ყურებისკენ, ზოგჯერ ასეთი პაციენტი ყურის ექიმთან მიდის, ზოგჯერ სტომატოლოგთან მიდის, იმიტომ რომ მას აი სწორედ იქ აქვს ხოლმე ტკივილის გადაცემა. არის კეფაში ეს გადაცემა, ნუ სხვადასხვა ნაირი, მაგრამ მაინც იწყება ფარისებრ ჯირკვლის საპროექციო მიდამოდან ეს ტკივილი. გარდა ამისა, სხეულის ტემპერატურის მომატება, როდესაც კოვიდს ახასიათებს, ცხადია, ცხელება, მაგრამ ეს ვირუსული ანთება ჩვეულებრივ გარკვეული დროის შემდეგ წამოყოფს ხოლმე თავს, როდესაც კოვიდი და დიაგნოსტიკიდან ნუ ყველაზე ადრე არის 5-6 დღე აღწერილი, არის ზოგი 30 დღის შემდეგ, აი ეს ქვემწავე თიროიდიტის დასაწყის. შესაბამისად ცხადია, რომ ამას ყურადღება უნდა მიექცეს და დიაგნოსტიკა, მკურნალობა პრინციპულად იგივეა, რაც კოვიდის გარეშე. თუმცა აქ ერთი ასეთი მომენტი გვაქვს, რომ ქვემწავე თიროიდიტის მკურნალობაში აი გლუკოკორტიკოიდებს რომ ეძახიან ეს ჯგუფი, რომელსაც საზოგადოება ხშირად გარკვეულ ამაცერად უყურებს. დიახ. აი ამ ეგრეთ წოდებული ჰორმონებით მკურნალობას. ბატონ დავით, ჩვენ ყველას ნიღაბი გვიკეთია უკაცრავად რომ გერთვებით და ჭურჭელი სუფთაა, წყალი სუფთაა. შეგიძლიათ რომ მოიხსნათ ნიღაბი ნამდვილად? ხო, ნიღბით წყლის დალევა ცოტა გამიჭირდება. ჩვენ გვაქვს ხო უკვე ბევრი კითხვა? დიახ, ბევრი კითხვა გვაქვს უკვე. ანუ ჰორმონების მიმართ ზოგადადაც დამოკიდებულება აქვთ ხოლმე? ფრთხილი დამოკიდებულება ძალიან კარგია, მაგრამ ეს ფრთხილი უნდა იყოს ცოდნაზე დამყარებული და ზოგადად ჰორმონი მოიქნება ტერმინი, რომელიც შიშს დაბადებს, უნდა იყოს გონივრულად გამოყენებული და ჰორმონოთერაპია რომ არ არსებობდეს იქ სადაც ვთქვათ ჰორმონების დეფიციტია, ან იქ სადაც სხვა მიზნებით იყენებდნენ, დღეს კაცობრიობა ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაში იქნება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, არ შეიძლება რომ ადამიანმა ეს ეგრეთ წოდებული ჰორმონების საკუთარი გადაწყვეტილებით, რომელიც არ ემყარება სამეცნიერო სამედიცინო ცოდნას, არ შეიძლება ამ შემთხვევაში გამოყენება. სიფრთხილე კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ ცოდნაზე დამყარებული ფრთხილი დამოკიდებულება. მოდი დავცვათ რამდენიმე შეკითხვა, რომელიც გადაცემის დაწყებამდე უკვე შემოსული იყო. დიახ, დავიწყებ იმ კითხვით, რომელიც ძალიან ბევრმა მაყურებელმა დაგვისვა და სისხლში გლუკოზის კონცენტრაციის მატება პოსტ-კოვიდ პერიოდში. მაყურებელი გვწერს, რომ სწორი კვების შემდეგ ნაწილობრივ მოუწესრიგდა, მაგრამ ნორმებს არ დაუბრუნდა, რას მირჩევდი? თო გვეკითხება. დიდი მადლობა. ვფიქრობ, ხშირად არის ხოლმე ასეთ შეკითხვები. უნდა აღინიშნოს ერთი გარემოება, რომ თუ ადამიანს შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი უკვე დადგენილი აქვს, ან შეიძლება ფარულად მიმდინარეობდეს და ჯერ დადგენილი არ აქვს, ასეთ ადამიანებს ცხადია, რომ ნებისმიერი სტრესული ფაქტორი, მათ შორის COVID ინფექცია, რომელიც ძლიერი სტრესია, ცხადია, შეიძლება აღმოჩნდეს მაპროვოცირებელი აი ამ ნივთიერებათა ცვლის დარღვევის თვალსაზრისით, რომელიც ერთ-ერთი გამოხატულება ამ თვალსაზრისით, აი დიაბეტოლოგიური კუთხით იქნება სისხლში გლუკოზის დონის მომატება. ცხადია, რომ ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ძირითადი ავადმყოფობის სწორად მკურნალობას, ისე აი ამ ნივთიერებათა ცვლის დარღვევის სწორად მართვას. ერთ შემთხვევაში დიახ, ეს შეიძლება იყოს ვთქვათ კვების რეჟიმის მოწესრიგება, როდესაც ადამიანი სწორად შეარჩევს საკვებს ისეთი, რომელიც ხელს არ უწყობს სისხლში გლუკოზის დონის მომატებას. მაგრამ თუ ჩვენ საქმე გვაქვს უკვე აშკარა შაქრიან დიაბეტთან, ცხადია, რომ მხოლოდ ეს არ არის ხოლმე საკმარისი და ჩვენ იძულებული ვართ გამოვიყენოთ ის არსენალი, რომელიც მედიცინას, დიაბეტოლოგიას გააჩნია
საჭიროების შემთხვევაში თვით ინსულინით კურნალობამდეც კი. თუმცა მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს არ შეექმნას ესეთი არასწორი წარმოდგენა, იმიტომ რომ გავრცელებული ასეთი აზრი, არ გაბედო ერთხელაც კი არ გაიკეთო ინსულინის ინექცია, თორემ მთელი სიცოცხლე თავს ვერ განებებ. არ არის ბატონებო ასე, არ არის ასე და ინსულინი არის ის ფარი, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად დაგვიცავს გართულებებისაგან. რატომ ამბობთ, რომ დიაბეტის დროს COVID-ის მიმდინარეობას უფრო მეტი ყურადღება ჭირდება, უფრო მეტი შეიძლება იყოს საფრთხე. რადგანაც ნივთიერებათაც დარღვევა აადვილებს COVID-ის შეტევების, ასე ვთქვათ, მძიმე მიმდინარეობას. საჭიროა ნივთიერებათაცვა მოვაწეს რიგოთ, თუნდაც ეს იყოს ინსულინის პრეპარატებით მკურნალობა, ეს იქნება დროებითი როგორც წესი და როდესაც ადამიანის მდგომარეობა გაუმჯობესდება, ცხადია, რომ უმრავლეს შემთხვევაში ინსულინის მკურნალობა აღარ ჭირდება ხოლმე. ვისარგებლებ შემთხვევით ამ კითხვას შევავსებ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავდა ქრისტი და მე თანხმები ძალიან დიდი ნაწილი მაყურებელთა, რომელთაც მოუწიათ დაავადების მართვის დროს ეს ბინაზე იქნებოდა თუ კლინიკის პირობებში დექსამეტაზონის გამოყენება. ამ შემთხვევაში უნდა დავასახელოთ საშუალება და აი ამის ფონზე მომატებული გლუკოზის მაჩვენებელთან დაკავშირებით გვეკითხებიან. ეს დამრჩება მთელი ცხოვრება, ეს არის დროებითი მდგომარეობა, რამდენად უმართავი შეიძლება იყოს? კი ბატონო, ესე დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, რადგანაც პრობლემა თვითონ COVID-ის დროს გლუკოკორტიკოიდული პრეპარატების გამოყენება, მათ შორის თქვა დექსამეტაზონის გამოყენება, ძალიან ბევრ კითხვებს ბადებს. ის რაც შეეხება თვითონ ინფექციური ავადმყოფობის მიმდინარეობას, მე მაგას ახლა არ შევეხები, მაგრამ რაც შეეხება ნივთიერებათა ცვლის იმ დარღვევებს, რომელიც ენდოკრინული თვალსაჩინოდ ჩვენ უნდა განვიხილოთ, აქ შემიძლია ასეთი პასუხი გაქცეთ. დიახ, შეიძლება ძალიან ხშირი იყოს სისხლში გლუკოზის დონის მომატება თვითონ ავადმყოფობის გავლენით და პლუს კიდევ თუ დაემატება რაღაც ასეთი გლუკოკორტიკოიდული პრეპარატი, მაგალითად დექსამეტაზონი, მაგალითად მეთიპრედი თუ ასე შემდეგ დაშენდა. მაგრამ ეს როგორც წესი არ არის ხოლმე მუდმივი, თუ ადამიანს საკმარისად აქვს თავისი რეზერვები, რომელიც ზოგადად დიაბეტის საწინააღმდეგოდ მუშაობს. იგულისხმება თქვათ ინსულინის გამოყოფის უნარი, იგულისხმება ის, რომ ორგანიზმის მგრძნობელობა ინსულინისადმი კარგი იყოს, ანუ აი აქ არის სწორედ ის სიმსუქნე, რატო აუარესებ მდგომარეობას. იმიტომ რომ სიმსუქნის დროს ინსულინის მიმართ მგრძნობელობა ქვეითდება და დიაბეტის განვითარების რისკი უფრო მაღალი. ასეთ შემთხვევაში თუ ესეთი ფაქტორები არ არის, მეტი იმის დექსამეტაზონის გავლენით სისხლში გლუკოზის დონის მომატება, როგორც წესი გარდამავალი ხასიათის არის. მაგრამ ერთი რამე უნდა გვახსოვდეს. გარდამავალი ხასიათის არის კი დექსამეტაზონის მოხსნის შემდეგ შეიძლება დიდი იმედი ქონდეს, მაგრამ უშუალოდ იმ დროს მიხედვა უნდა იმ სისხლში გლუკოზის დონის მომატებას და იმ დროს დიახაც ის საშუალებები, რომელიც დღეს მედიცინას გააჩნია, იგულისხმება დიაბეტოლოგიური კუთხით საშუალებები და რაზეც ნაწილობრივ წეღან უკვე მოგახსენეთ, რა თქმა უნდა გამოყენებული უნდა იყოს. მაყურებელი პირდაპირ ეთერში, ბატონ დავით, დილამშვიდობისა გისმენთ. ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? ალო, დავსა? დიახ, დიახ, გვესმის თქვენი ხმა. დილამშვიდობის. ხო, მაინტერესებს, მე ყოველთვის ქონდა პრობლემები ჩიკვისთან მიმართებაში, ამფისებიანი ქონდა, იმკურნალა ყველაფერი და ახლა COVID-თან მიმართებაში შეიძლება ამ პრობლემამ გაიგოძოს თუ? მადლობა, მადლობა შეკითხვისთვის. სხვათაშორის მე უნდა გავამხილოთ და ვთქვა, რომ ძალიან ბევრი მაყურებელი ანალოგიური შეკითხვით გვიკავშირდება. სიმსივნური დაავადება ფარისებრი ჯირკვლის, რომელიც COVID-ამდე იყო და შეიძლება თუ არა COVID-19 განვიხილოთ როგორც მაპროვოცირებელი ფაქტორი პრობლემების. მადლობელი ვარ. საქმე იმაშია, რომ სიმსივნე, ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე განეკუთვნება სიმსივნეთა იმ ჯგუფს, რომლის წინააღმდეგ მედიცინას ძალიან დიდი წარმატებები აქვს. და მე მინდა ძალიან დიდი სიამოვნებით აღნიშნო, რომ ძალიან ბევრი პაციენტი არის ძალიან კარგად აი ამ მკურნალობის წყალობით. დიდი მადლობა ჩვენს ქირურგებს, რომელიც წარმატებით ახორცელებენ ქირურგიულ მკურნალობას. ის, რაც ოპერაციის შემდგომ თუ საჭირო არის, თქვათ, იგივე რადიაქტიური იოდით მკურნალობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამ ყველაფრის შემდეგ
უკვე ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ სიტუაციის მართვა ძალიან საპასუხისმგებლო, მაგრამ ეს ყველაფერი თუ კარგად ხორციელდება, იძლევა ძალიან დიდ გარანტიას წარმატების და განკურნების თვალსაზრისით. ცხადია, რომ ასეთ წარმატებულ შემთხვევებში რაიმე დამატებითი საფრთხე კოვიდისაგან ნაკლებად მოსალოდნელია სიმსივნის რეციდივის თვალსაზრისით. მაგრამ იმ შემთხვევებში სამწუხაროდ ასეთებიც არსებობს, როდესაც მიუხედავად ჩატარებული მკურნალობისა შეიძლება პაციენტმა დააგვიანა მიმართვა, შეიძლება მოასწრო უკვე სიმსივნემ რაღაც ვთქვათ მეტასტაზირება და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი, რადიაქტიური იოდით მკურნალობა, კარგი ქირურგიული ვთქვათ ჩარევა იქ შესაბამისი საეჭო ადგილების ლიკვიდაცია და ასე შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ზოგჯერ მაინც შეუძლებელია შორსტასულ შემთხვევებში, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის ძირითადად დაგვიანებული შემთხვევები, როდესაც პაციენტი იგვიანებს და დროულად არ მიმართავს ექიმს. შესაძლებელია ამ დროს იყოს რაღაც პატარა კერა, რომლის წინააღმდეგ ორგანიზმის ბრძოლის ძალები შელახული აღმოჩნდეს კოვიდის გამო. იმიტომ რომ აქ კოვიდი ეს არ არის მარტო ვირუსის პრობლემა, ეს გახლავთ იმ იმუნური სისტემის პრობლემა, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და შესაბამისად რაღაცა რისკი შეიძლება იყოს. ამიტომ ერთადერთი სწორი დასკვნა ის იქნება, კარგად ვიმკურნალოთ აი იმ სიმსივნური პრობლემების წინააღმდეგ და გავითვალისწინოთ ექიმის რეკომენდაციები ამ კუთხით. უსაფრთხოების ზომები დავიცად ზედმიწევნით, ისევე როგორც რა თქმა უნდა. დიახ, ბატონ დავით, ვიდრე მაყურებელს უპასუხებ, ძალიან ბევრი კითხვა პირდაპირ ეთერში ორივე ხაზზე გველოდება მაყურებელი და თანაც ძალიან ბევრი კითხვა. მე არ მინდა რომ გაგიწყდეთ ძაფი. მე მესმის, როდესაც საუბრობ პრობლემაზე პირდაპირ ეთერში, ყოველთვის ასეთი მწყობრი არ არის ხოლმე, შესაძლოა აზრთა მსვლელობა, მაგრამ თქვენ ბრძანეთ ერთ-ერთი შედეგი, რომელიც COVID-19-ის დამსახურებით ფარისებრ ჯირკვალს შეიძლება ჰქონდეს, ეს არის ანთება. თქვენ წავე მიმდინარეობის ხაზი გაუსვით რამდენჯერმე, მაგრამ თავისი სიმპტომებით, ტკივილით, რომელიც შეიძლება ლოკალური იყოს, ვრცელდება, ცხელება, მოკლედ პრობლემებით, რომელსაც ადამიანი იგრძნობს. კიდევ რა შეიძლება გააფუჭოს COVID-19-მა ფარისებრ ჯირკვალსთან დაკავშირებით? დიახ, საქმე იმაშია, რომ მეორე მიმართულებით, რასაც საერთოდ COVID-ი შეიძლება აფუჭებდეს ფარისებრ ჯირკვლის მიმართ, აი ეს სქემა შეგვიძლია წარმოიდგინოთ. კოვიდის როგორც ვირუსის ზემოქმედება და კოვიდის როგორც იმუნური დარღვევების მაპროვოცირებელი ფაქტორის ზემოქმედება. ეს შეიძლება იყოს თავის ტვინის იმ სტრუქტურაზე ზემოქმედება, რომელიც განაპირობებს პერიფერიული ენდოკრინული ჯირკვლების, ამ შემთხვევაში ფარისებრ ჯირკვლის ფუნქციის რეგულაციას და ეს გასათვალისწინებელია და მეორე უკვე ვახსენებ თვითონ ვირუსის ზემოქმედება ფარისებრ ჯირკვალზე ქვემწავიანთების სახით, მაგრამ არაფერი გვითქვავს იმ შესაძლო დარღვევებზე, რასაც აუტოიმუნური და საერთოდ იმუნური სისტემის ზემოქმედება გამოიწვევდა ფარისებრ ჯირკვალზე. კარგად არის ცნობილი მედიცინაში და მე მგონი საზოგადოებაც საკმარისად არის ინფორმირებული ეგრეთ წოდებული აუტოიმუნური ავადმყოფობები, რომ არსებობს ზოგადად და მათ შორის ფარისებრ ჯირკვლის. ავტოიმუნური ავადმყოფობების პროვოცირება შეუძლია თუ არა COVID-ს გამოიწვიოს. ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი, მაგრამ ერთი მომენტი არის ასეთი გასათვალისწინებელი. ეს არის ახალი ინფექცია. ჯერ ჩვენ ბევრი რამ არ ვიცით შორეული შედეგების შესახებ. არ არის ჯერჯერობით დადასტურებული, რომ COVID-ს შეუძლია ავტოიმუნური ავადმყოფობები ფარისებრ ჯირკვლის გაამწვავოს და გამოიწვიოს. თუმცა სხვა ვირუსების მიმართ არსებობს საკმაოდ დამაჯერებელი არგუმენტები, რომ მათ შეუძლიათ პროვოცირება გამოიწვიონ აუტოიმუნური დაზიანებისა ფარისებრი ჯირკვლის. ამიტომ აი ამ კუთხით ფიქრობ მომავალში მეტი ინფორმაცია დაგროვდება. მაყურებელი პირდაპირ ეთერში დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობის. შეკითხვა მაქვს ასეთი. დიახ. გესმით ხო ჩემ? დიახ, დიახ, გესმის. შეკითხვა მაქვს ასეთი. თუ შაქრის მაჩვენებელი უზმოდ არის 120-130 და წამის შემდეგ 2 საათის შემდეგ, რა თქმა უნდა, მაქვს 60-70. რაზე მიგვანიშნებს? და როგორ უნდა ვიმკურნალოთ? კი ბატონო. მადლობა შეკითხვისთვის. დიახ, საკმაოდ ხშირად წამოიჭრება ხოლმე ასეთი შეკითხვა, რომელიც შეიძლება ორ ნაწილად გავყოფოთ. ერთი,
თუ ეს არის ადამიანი, რომელსაც საქრიან დიაბეტის დიაგნოზი ჯერ დასმული არ აქვს და მედიკამენტურ მკურნალობას ჯერ არ იტარებს და მეორე ვარიანტი, როდესაც უკვე იტარებს რაიმე მკურნალობას, მაგალითად ტაბლეტირებული პრეპარატებით ან ინსულინით. Თუ ადამიანს საქრიანი დიაბეტის დიაგნოზი არ აქვს დადგენილი, ან შეიძლება დადგენილი აქვს, მაგრამ მედიკამენტს არ იღებს. Დიახ, შეიძლება უზმოდ სისხლში გლუკოზის დონე ცოტა უფრო მეტი აღმოჩნდეს, ვიდრე დღის განმავლობაში, ნუ საუზმის შემდგომ პერიოდში. Ამას თავისი მექანიზმი ის აქვს, რომ საქრიანი დიაბეტისთვის დამახასიათებელია, ტიპი 2 დიაბეტისთვის განსაკუთრებით, რომ ღამის საათებში გააქტიურდება ხოლმე ის სისტემები, რომლებიც გლუკოზის დონეს აძლიერებენ. ახლა დეტალებში ცხადია, რომ აქ არ აქვს საშუალება, რომ განმარტოთ ეს. მაგრამ როდესაც ჯერ კიდევ შაქრიანი დიაბეტი არ არის ძალიან შორს წასული, ან საერთოდ ჯერ შეიძლება შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი არც აქვს პაციენტს დასმული, ეს საწყისი ეტაპია, როდესაც ინსულინის გამოყოფის უნარი შერჩენილია, მართალია დარღვეულია რეგულაცია, თავის დროზე რამდენი უნდა გამოიყოს, როგორ გამოიყოს, ამ მხრივ პრობლემებია, მაგრამ პოტენციურად შენარჩუნებული აქვს პანკრეას, ბეტა უჯრედებს, ინსულინის გამოყოფის უნარი და საკვების მიღების შემდეგ სისხლში გლუკოზის დონე რომ მატულობს, ის აძლიერებს ინსულინის გამოყოფას და 2 საათში შეიძლება აღმოჩნდეს იმაზე დაბალი, ვიდრე იყო საკვების მიღებამდე. აქ უცნაური არაფერი არ არის, მაგრამ ყველაფერი უნდა გადაწყდეს იმ დიაპაზონით, რა ფარგლებშიც ცვალებადობს სისხლში გლუკოზის დონე და პროფესიონალმა უნდა გადაწყვიტოს, რამდენად სახიფათოა ეს და რა ზომებია საჭირო მის საწინააღმდეგოდ. მაყურებელთა კითხვები გარკვეული ნაწილი, ახლა ჩვენმა პროდიუსერმა გთხოვა, რომ გადმოგვეცა რეალურად იმ ადამიანების კითხვა, რომელთაც ფარისებრი ჯირკვალზე უკვე აქვს ჩატარებული ოპერაცია. Და ასე სვამენ კითხვას, თუ ფარისებრი ჯირკვალი აღარ მაქვს, COVID-19 არის თუ არა უფრო მეტი საფრთხე, ვიდრე სხვა დანარჩენი ადამიანებისათვის, ვისაც შენარჩუნებული აქვს ფარისებრი ჯირკვალი? ძალიან კარგი. დიდი მადლობა. მართლაც ბუნებრივად გება საკითხი, მე თუ უკვე აღარ მაქვს ფარისებრი ჯირკვალი, რატომ უნდა გქონდეს შიში, რომ აი ამ კუთხით COVID ინფექციის დროს მე რაღაც პრობლემები ექნება? მხოლოდ და მხოლოდ ერთ საკითხი არ უნდა გამოგჩეს. ფარისებრი ჯირკვალი თუ აღარ მაქვს, მე მჭირდება მუდმივად მივიღო ეგრეთ წოდებული ჩანაცვლებითი თერაპია. ის ჰორმონი, რომელიც ჩემს ორგანიზმში აღარ წარმოიქმნება, იმიტომ რომ ჯირკვალი აღარ მაქვს და ის აღარ წარმოქმნის ბუნებრივია, მე უნდა მივიღო ხელოვნურად. წავალ აფთიაქში ვიყიდი და იმ დოზით, რაც ექიმა დამინიშნა, უნდა მივიღო. მაგრამ ეს ინფექცია შეიძლება ცვლიდეს მოთხოვნილებას აი ამ პრეპარატის დოზის მიმართ. და მეორე, თავარია რომ პაციენტს არ მოუვიდეს შეცნობა და ხელოვნურად თვითონ ან არ შეამცირო დოზა, ან საერთოდ არ შეწყვიტოს მკურნალობა. სხვა შორის იგივე შეიძლება ითქვას ფარისებრი ჯირკვალი ჯერ კიდევ ამოკვეთილი არ აქვს, მაგრამ არის თქვა ისეთი ავადმყოფობა, როგორც არის თიროტოქსიკოზი. ამ დროსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ზოგიერთი პაციენტი შიშისაგან, რომ იქნება ინფექციის დროს არ შეიძლება თიროტოქსიკოზის საწინააღმდეგო მკურნალობა, თავს ანებებს ხოლმე ან არასწორი დოზით აგრძელებს მკურნალობას. არ უნდა შეწყდეს ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობათა გამო დანიშნული მკურნალობა და ყოველგვარი ცვლილება, რომელიც შეიძლება პაციენტს დაებადოს სურვილი, რომ ხომ არ არის ასე, უნდა შეათანხმოს კურნალექიმთან. ორი კითხვა ახლა ეთერში და შემდეგ შენი კითხვები, ქრისტე. დილამშვიდობისა გისმენთ. ალე. გვესმის თქვენი ხმა, შეგიძლიათ დასაჩვენოთ? ერთი შეკითხვა შეიძლება? დიახ. სისხლში შაქრის დონე, გლუკოზა მივარდება 50-40. დიახ. სულაც ხდები. ოფლი მას ხავს, გულის სემა, ცნება მიწევს და რა გავაკეთო, რა როგორ მოვიწევს? მადლობა. თქვენ შაქრიანი დიაბეტი დადგენილი გაქვთ? არა, დაბალი ვიშამაქ, რა ქვია. მადლობა. გლუკოზა დაბალი. მადლობა შეკითხვისთვის. დიახ. სავსებით მართებული იყო თქვენი შეკითხვა, იმიტომ რომ შაქრიანი დიაბეტის დროსაც ხდება ასეთი მდგომარეობა, როდესაც არასწორი დოზირებით მკურნალობა ტარდება, ან როდესაც პაციენტი კვების და საერთოდ რეჟიმს არ ღვევს, შესაბამისად სისხლში გლუკოზის დონე შეიძლება დაქვეითდეს. მაგრამ პატივცემული ჩვენი მსმენელი სხვა პრობლემას ჰყავს. როდესაც ადამიანს არ აქვს შაქრიანი დიაბეტი და შესაბამისად არ მკურნალობს შაქრის დამაქვეითებელი,
preparatebit რატომ უნდა ქვეითდებოდეს სისხლში გლუკოზის დონე? ამის მიზეზები სამწუხაროდ ცოტა არ არის უკაცრავად და ასეთ შეიძლება იყოს სხვადასხვა ენდოკრინული ჯირკვლების საავადმყოფობა შეიძლება ეს დაკავშირებული იყოს კუნთამტავის რაღაც გარკვეულ მდგომარეობებთან ნებისმიერ ვარიანტში ნებისმიერ შემთხვევაში თუ კი ადამიანს ასეთი მდგომარეობა აქვს მან უნდა მიმართოს ენდოკრინოლოგს რომელიც სიტუაციაში გაერკვევა და გადაწყვიტავს რა არის მიზეზი და რა უნდა გავაკეთოთ ამ მიზეზის აღმოსაფხვრელად. ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა გამოიყენეთ და მე მინდა რომ მაყურებელს არ დარჩეს მხედველობის მიღვა. თქვენი მდგომარეობა რომელიც აღწერეთ ბატონმა დავითმა განმარტა. რამდენიმე შესაძლო მიზეზ შეიძლება უკავშირდებოდეს და სწორედ ამ მიზეზის დადგენაა საჭირო რომ ეფექტურად მერე მიიღოთ დახმარება. მოდი კრისტე ერთი კითხვა და მე მაყურებელი ჩართოთ. მაყურებლები ძალიან დიდი ნაწილი გვეკითხება. როგორ გავარკვიოთ რომ ჰიპოთიროიდოზი აუტოიმუნურია თუ ავტომატურად ნიშნავს როდესაც ეს დიაგნოზი გვაქვს რომ დაავადება აუტოიმუნურიაო და ასევე ქრონიკული აუტოიმუნური თიროიდიტის დროს პაციენტები თუ საჭიროებენ რომ მთელი ცხოვრება იყვნენ ჰორმონოთერაპიაზეო. სხვათაშორის ასეთი კითხვები გვაქვს ხოლმე, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება დამიდგინდა და ეს ავტოიმუნურ თიროიდიტს ავტომატურად ნიშნავს თუ არა? დიდი მადლობა. საქმე იმაშია, რომ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითების მრავალი მიზეზი არსებობს. ეს მიზეზი შეიძლება იყოს, როგორც წეგანო ახსენებ, მარეგულირებელი მექანიზმების თავის ტვინის იმ სტრუქტურის, რომელიც არეგულირებს ფარისებრი ჯირკვლის ჰიპოთალამუსს და ჰიპოფიზს, რომ ეძახიან მედიცინაში. ეს შეიძლება მის პრობლემა იყოს, იქიდან გამომდინარეობდეს. უხშირესად კი ეს არის საკუთრივ ფარისებრი ჯირკვალთან დაკავშირებული პრობლემა. მათ შორის ერთ-ერთი ხშირი არის აუტოიმუნური დაზიანება ფარისებრი ჯირკვლის, რომელიც შეიძლება სხვადასხვა სიმძიმის ხარისხით იყოს გამოხატული და ზოგიერთ მსუბუქ შემთხვევებში ჰიპოთიროიდოზი, ანუ ფუნქციის დაქვეითება შეიძლება დიდხანს პაციენტს არ აღმოაჩნდეს. მაგრამ თუ კი ასეთი ფუნქციის დაქვეითება გამოიწვია ამ აუტოიმუნურმა ანთებამ, ცხადია, რომ შესაბამისად ჭირდება შენაცვლების თერაპია, ანუ რა ჰორმონიც გვაკლია, მისი დეფიციტი უნდა შევავსოთ. მეორე საკითხია, მთელი სიცოცხლე დამჭირდება თუ არა ეს? როგორც წესი დიახ, მაგრამ არის გამონაკლისებით. ზოგიერთ შემთხვევაში რაღაცა ეტაპი არის, შედარებით უფრო მსუბუქად მიმდინარე დაზიანებების დროს, როცა გარკვეული დროის შემდეგ ეს ლიტერატურაშიც არის აღწერილი და ჩვენს პრაქტიკაშიც გვხვდება, თუმცა იშვიათია, მაგრამ მაინც როცა რაღაცა პერიოდი შეიძლება პაციენტს შენიrat კონდეს ეს ჰორმონული ბალანსი შენარჩუნებული. ეს ყველაფერი უნდა გადაწყვიტოს პროფესიონალმა ექიმმა. ეს არ არის პაციენტის შეგრძნებებით რომ შეიძლება წყდებოდეს საკითხი. ამიტომ ექიმის გადასაწყვეტია ეს პურნალობა, მაგრამ ზოგადად შეგვიძლია გითხრათ რომ მუდმივად ჭირდება ხოლმე აი ამ ჰიპოთიროიდოზის შენაცვლების თერაპია. რაც შეეხება ახლა სხვა მიზეზებს, აქაც ბევრი მიზეზები თქვით, ეს არის ქირურგიული ჩარევის შემდეგ, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა მედიკამენტების ზემოქმედების შედეგად განვითარებული ჰიპოთიროიდოზი, ეს შეიძლება იყოს ბევრი სხვა, იოდის დეფიციტი მაგალითად. იოდის დეფიციტი მსოფლიოში ძალიან არის გავრცელებული და შესაბამისად იოდის დეფიციტით გამოწვეული ჰიპოთიროიდოზიც ძალიან არის გავრცელებული. თუმცა ეს ჰიპოთიროიდოზი ხშირად არ არის ხოლმე ისეთი მძიმე, როგორც ვთქვათ, ქრონიკული აუტოიმუნური თიროიდიტის შედეგად. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, როგორ ის ხარისხის ჰიპოთიროიდოზი არ უნდა იყოს, საჭირო არის გონივრული დამოკიდებულება უპირველეს ყოვლისა პროფესიონალი ექიმის მიერ გადაწყვეტილების მიღება და მკურნალობის და რეკომენდაციების შერჩევა. მაყურებელი ეთერში დილამშვიდობისა გისმენთ. მაინტერესებს, დედა მყავს 72 წლის და ფარისებრ ჯირკვალზე 2 წლის უკან აღმოაჩნდა კვანზი. ამ კვანზე გავაკეთეს ბიოპსია და ეს რიგში არის ყველაფერი. ჰორმონები, TSH, T4, ანტისხეულები და ერთი წელია უკვე ჩამოუყალიბდა ნევროზი და თუ შეიძლება რომ დავაბრალოთ ფარისებრ ჯირკვლის კვანზი. მადლობა შეკითხვისთვის. მართალია, თვითონ სამედიცინო საზოგადოება მაქსიმალურად თავს არიდებს ამ ტერმინის გამოყენებას ნევროზი მაქვს ხედელობაში, მაგრამ მარტივად გასაგებია და ჩვენ ხვდებით, რას გულისხმობს ჩვენი მაყურებელი. შეკითხვა გასაგებია. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, რადგანაც ძალიან ხშირად არის ხოლმე ამ ქრო გაუგებრობა.
უპირველეს ყოვლისა, პირდაპირი პასუხი თქვენ შეკითხვაზე ასეთია. თუ კვანძი არ არის ავთვისებიანი ხასიათის, თუ კვანძი არ გახლავთ ჰორმონულად აქტიური, ანუ ტოქსიური კვანძებიც არსებობს. Და თუ ეს კვანძი არ არის იმ ზომის, რომ სიდიდის გამო ირგვლდებარე ქსოვილებზე და ორგანოებზე ზეწოლას იწოდოს, რაც მექანიკურად ქმნის პრობლემას, სხვა შემთხვევაში კვანძი უარყოფით გავლენას ვერ მოახდენს. Არსებობს უამრავი შემთხვევები არა ავთვისებიანი ისეთი კვანძებისა, რომელიც პრაქტიკულად პრობლემას არ ქმნის. Შეიძლება ადამიანი 100 წელი ცოცხლდეს და არც კი იცოდეს, რომ ასეთი კვანძი აქვს. ამიტომ, როდესაც კვანძის დიაგნოზი დადგინდება, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ შეფასდეს აი ამ ყველა კუთხით. ავთვისებიანობის თვალსაზრისით, ჰორმონული დარღვევების თვალსაზრისით და მექანიკური ზეწოლის თვალსაზრისით და თუ ეს პრობლემები არ არის მწვავედ გამოხატული, არ არის საჭირო ნერვიულობა და არ არის საჭირო განცდები. ასეთი კვანძი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე უარყოფით გავლენას ვერ იქონიებს და არ არის საჭირო იმაზე ფიქრი, რაც ახლა ვისარგებლებთ მომენტით, ვთქვათ, თიროქსინის პრეპარატებით. Ასეთი კვანძების კურნალობა არ აქვს შედეგი, ბატონებო, აი ამ თიროქსინის პრეპარატს კვანძის შემთხვევაში ძალიან ხშირად არის. მით უმეტეს აი 72 წლის ასაკში ადამიანი ახსენა და ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ არის, როდესაც თიროქსინის პრეპარატი ენიშნება აი ამ ყოვლად უვნებელი კვანძების არსებობის გამო და პაციენტი შემდეგ თიროქსინის დოზით გადაჭარბება შეიძლება ასე ვთქვათ, გამოწვეული კარდიოგულის დარღვევებით შეიძლება რეანიმაციაში მოხდეს. არის საჭირო დიდი სიფრთხილე. ბატონ დავით, მაყურებელი ისევ შაქრიან დიაბეტთან დაკავშირებით სვამს კითხვას და მართალია ეს არის რუტინა, რაზედაც ახლა მე უნდა შეგეკითხოთ, მაგრამ იმდენად ბევრი შეკითხვა შემოვიდა თურმე, ეს ეხება სწორად გაზომვას, რას ნიშნავს სწორად გაზომვა შაქრის მაჩვენებლის, როდესაც ბინის პირობებში აკონტროლებენ და ახლა არის თუ არა შეცვლილი რაიმე ნორმებთან დაკავშირებით, რომელია ნორმალური მაჩვენებელი. ეს არის ის ცოდნა, რომელიც ძალიან სჭირდება ყველა ადამიანს, ვისაც შაქრიანი დიაბეტი აქვს. Და ამიტომ გთხოვეთ, რომ სწორედ თქვენგან მოისმინონ ეს ინფორმაცია. რაც შეეხება სისხლში გლუკოზის დონის განსაზღვრას ერთი და მისი შეფასების კრიტერიუმებს. დიდი ბედნიერება, როდესაც ადამიანს შაქრიანი დიაბეტის კონტროლი შეუძლია ბინაში განახორციელოს, ბინის პირობებში განახორციელოს და აღარ წავიდა ის დრო, როდესაც თვეში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ ადამიანი მიდიოდა ლაბორატორიაში და იკეთებდა ანალიზს. რა თქმა უნდა, დღეს აი ამ ეგრეთ წოდებულმა გლუკომეტრებმა, ანუ პორტატულმა მცირე ზომის აპარატებმა, რომელიც სწრაფად იძლევა პასუხს, მთელი ეპოქა შექმნეს დიაბეტოლოგიაში. თვითკონტროლი დიდი, თვითკონტროლის მნიშვნელობა ძალიან დიდია. მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა ვაღიაროთ, რომ ეს აპარატები არ გამოირჩევიან განსაკუთრებული სიზუსტით, როგორც მაგალითად ლაბორატორიაში ბიოქიმიური მეთოდები იძლევიან სიზუსტეს. ამის მიუხედავად, ცდომილება არის, ზოგჯერ პაციენტი მეკითხება, ექიმო, ორჯერ თუ სამჯერ ავიღე ერთი და იგივე წვეთი სხვადასხვა აპარატმა, სულ სხვადასხვა მაჩვენა და ერთი და იგივე აპარატმაც კი განსხვავებული პასუხი მაჩვენა. დიახ, სიზუსტე ამ აპარატებს რაღაც გარკვეული დიაპაზონი აქვს, მაგრამ თუ დიაგნოსტიკისათვის ზოგჯერ ასეთი უცდარობა ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს და ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ლაბორატორიული ზუსტი მეთოდები, დიაგნოსტიკა როცა არის, ექსპერტული შეფასება როცა არის, თვითკონტროლისათვის ასეთი ხარისხის სიზუსტე ასე თუ ისე მისაღებია და მაინც ძალიან ეხმარება პაციენტს და ძალიან გვეხმარება ჩვენ ექიმებს შევაფასოთ პაციენტის მდგომარეობა. და ნორმებზე იყო ლაპარაკი და რომელ მომენტში, როდის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ ფაქტის ცოდნას, რადგანაც ნორმა შეიძლება შეაფასო ფიზიოლოგიურად ჯანმრთელ მოზრდილ ადამიანს, რამდენი უნდა ხონდეს სისხლში გლუკოზის დონე. მაგრამ სულ სხვა კრიტერიუმები არის, მაგალითად თუ საქმე გვაქვს ორსულთან. ამიტომ ორსულობის დროს სისხლში გლუკოზის დონის შეფასების კრიტერიუმი განსხვავდება არაორსულების დიაგნოსტიკის კრიტერიუმებისაგან. და რატომ? თანამედროვე დიაბეტოლოგია ორსულთა გლუკოზის დონის შეფასებას ახდენს
იმის მიხედვით თუ რამდენად შეუძლია მას უარყოფითი გავლენა მოახდინოს ნაყოფის განვითარებაზე. წარსულში რაც კრიტერიუმები იყო, იქ ძირითადად ლაპარაკი იყო რაზე, რომ აი ამ გლიკემიის ჩაქრის ასეთი დონის პატრონი ორსული მომავალში დიაბეტი თავად გახდებოდა თუ არა. დღეს აქცენტი გადატანილი არის არა იმაზე თუ მომავალში რა იქნება. მომავალში რა იქნება, ეს ორსულობის გარეშეც პერიოდში შეიძლება გადავწყვიტოთ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. მაგრამ ორსულობის დროს თავარი ძალიან მნიშვნელოვანია გარდა დედის კეთილდღეობისა, რომ ჯანსაღი ნაყოფი დაიბადოს და ნაყოფზე ძალიან უარყოფით გავლენას ახდენს არანორმალურად მაღალი გლუკოზის დონე სისხლში. ამიტომ დიახაც კრიტერიუმი აქ განსხვავდება. და კიდევ ერთი ასეთი მომენტი. თუ ადამიანს შაქრიანი დიაბეტი აქვს და კურნალობს ის იმ პრეპარატებით, რომელიც სისხლში გლუკოზის დონის დამაქვეითებელია, სიფრთხილეა საჭირო, რომ ძალიან არ დაქვეითდეს გლუკო. ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა არის ძალიან ცუდი და ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ იმ იდეალურ ნორმას კი არ უნდა ვესწრაფოდეთ, რაც ჯანმრთელ ადამიანს აქვს. არამედ თუ შაქრის დამაქვეითებელ პრეპარატებს, ხმაროს განსაკუთრებით ინსულინის პრეპარატებს, არ უნდა დავაქვეითოთ ისე ძალიან, როგორც ვთქვა, ახლა ფიზიოლოგიაში ცნობილია, რომ 3.3-დან 5.5-მდე მილიმოლი ლიტრზე არის ნორმა. თუ ადამიანი ინსულინოთერაპიაზე, მით უმეტეს თუ მას ან ინფარქტი აქვს გადატანილი, ან ინსულტი აქვს გადატანილი, ჩვენ ასეთ დაბალ ციფრებს არ უნდა მივაღწიოთ. პირიქით, ოდნა შეიძლება თქვა 5.5-დან 6-ის ფარგლებში, რომ ღამის ჰიპოგლიკემიები ავიცილოთ. ეს თქვენ მე ინდივიდუალური მიდგომაა საჭირო. ეს იყო უზმოდ დასახელებული თუ კვების მერე მაყურებელი? უზმოდ კვების მერე, როგორ კვების მერე აქაც ესეთი ცნობილია, რომ აი 100 ტანი 9 და 9 ანუ 10 მილიმოლს ლიტრზე, ან ძველებური იმით ერთეულებით 180 მილიგრამ დეცილიტრზე არ უნდა აჭარბებდეს. ну 140-160-ის ფარგლებში ცუდი არ არის, 160-დან 180-მდე 100 ტანია, მაგრამ იმ ადამიანებში, სადაც ჰიპოგლიკემიის რისკი მაღალია და ჰიპოგლიკემია მისთვის განსაკუთრებით სახიფათოა, მე ვთქვი უკვე ვინარიან ესენი, იქ ჩვენ ძალიან დაბალ ციფრებს არ უნდა ვესწრაფოდეთ. ამიტომ ნორმა ამ შემთხვევაში, ნორმა რასაც ქვია, ყველასთვის ერთნაირია, მაგრამ სამიზნე რა უნდა იყოს? აი ამას აქვს მნიშვნელობა, სამიზნე დონე უნდა განისაზღვროს ინდივიდუალურად. ერთი კითხვაც მე ოსკავის პერიოდთან დაკავშირებით არის კითხვები, მაყურებლები გვეკითხებიან. ცვალებადი ხასიათი, ემოციური არამდგრადობა, თითების კანკალი კოვიდის გადატანის შემდეგ. რამდენად შეიძლება ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევაზე მიგვანიშნებდეს და რომელი გამოკვლევების ჩატარებაა საჭირო? კი ბატონო, დიდი მადლობა. დიახაც, კოვიდი არის ძალიან დიდი სტრესი. ფსიქოემოციური კუთხითაც, არამხოლოდ ფიზიკური ჯანმრთელობის მხრივ. ამიტომ ცხადია, რომ ადამიანს შეიძლება ძალიან ბევრი დარღვევები გამოაჩნდეს ისეთი, რომელიც ნერვულ რეგულატორულ მექანიზმების დაზიანებაზე მიუთითებს. მაგრამ ხომ არ არის ეს დაკავშირებული ფარსებრი კვალთან? ეს კითხვა ბუნებრივია, პასუხის გარეშე არ უნდა დარჩეს და უპირველეს ყოვლისა უნდა ჩატარდეს ექიმის გასინჯვა, ენდოკრინოლოგის შეფასება და რა თქმა უნდა ლაბორატორიული გამოკვლევებით, აი ეს ორი მხარე, კვალიფიცირებული ექიმი და კვალიფიცირებული ლაბორატორიული გამოკვლევა. აქ ვიკვლევთ ხოლმე სისხლში თიროქსინის დონეს, აქ ვიკვლევთ ხოლმე სისხლში თიროტროპული ჰორმონის დონეს და ტრიოთირონის დონეც შეიძლება საჭირო გახდეს და ამ შემთხვევაში უკვე ექიმისთვის ძნელი არ იქნება დიაგნოზის დაზუსტება. ერთი შეკითხვაც და დავასრულოთ. მაყურებელი 37 წლის ქალია, აღენიშნება ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება. COVID-19-ის გადატანის შემდეგ დაიწყო თმის ცვენა და კანის სიმშრალე. ინფიცირებიდან გასულია თვენახევარი, რა შეიძლება რომ გააკეთოს? აუცილებელია თუ არა ექიმთან კონსულტაცია? და რამდენად დაკავშირებული ალბათ ეს სიმპტომები ფარისებრი ჯირკვლთან? ეს კითხვაც ექნებოდა ამ ქალბატონს რეალურად ფარისებრი. დიდი მადლობა, ჩემო ბატონო. დიახ, ეს ნამდვილად მე ნაწილობრივ წეღარ მოგახსენეთ, რომ კოვიდის გავლენით შესაძლებელია შეიცვალოს
საჭიროება თიროქსინის შენაცვლების თერაპია. ან ზოგადად არ ქონდეს ადამიანს თარულად მიმდინარე შეიძლება იყოს სუბკლინიკურს რო ეძახიან ექიმები ჰიპოთიროზი და ის გამოაშკარავდეს. Რომელიც ერთ-ერთი გამოვლინება არის სწორედ ის რაც ქალბატონმა იკითხა, თქვა თმის შენის გადლიერება, თქვა ფრჩილების პრევადობის გადლიერება, კანის სიმშრალე და სხვა. Რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ეს. Ამიტომ საჭირო არის სათანადო საექიმო კონსულტაცია და დიაგნოსტიკური ტესტების ჩატარება. Რომ დაზუსტდეს ნამდვილად ამას კავშირდება თუ არა და მისთვის ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის მაჩვენებელი რაც იყო, არის თუ არა იქ ცვლილება, კიდევ უფრო დაქვეითდა თუ არა და საჭიროა თუ არა ჩარევა. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით ჩვენთან სტუმრობისთვის, მეგობრობისთვის, გულშემატკივრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი გახლდათ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ენდოკრინოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ამავე უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ენდოკრინოლოგი ბატონი დავით მეტრეველი. ჩვენ ახლა მოკლე ჭრაგვა გვექნება, შემდეგ სტატისტიკით, კვების ბლოკით და გადაცემის მეორე ბლოკით გავაგრძელებთ. საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. შეიძლება თუ არა ისტორიის შეცვლა. ეს რა იყო? მისტერ მეისონმა დროის მანქანა შექმნა. რა მოხდებოდა? ვთქვათ კენედი ამერიკის პრეზიდენტი რომ არ გამხდარიყო. ან მეორე მსოფლიო ომი სხვაგვარად დამთავრებულიყო. არასოდეს გიფიქრიათ იმ ხალხზე, ვინც თქვენ მარაგედებმა გაანადგურა. არა, გაინტერესებთ. Машин საქართველოს პირველი არქი. დროში მოგზაურობას გთავაზობთ. ნამდვილი დროის მანქანით. შეცვლიან თუ არა ისტორიულ ეპიზოდებს ფილმის გმირები. ფილმა ისტორია მაინც შეცვალა, მაგრამ ჯერ არ ვიცი როგორ. რა შეიცვლება დღეს? დედა, შენ კარგად ხარ? როგორ ებმება ერთმანეთს წარსული? ბატონო პრეზიდენტო, არა. აწმყო? პლინი იპოვეთ. კი. დამომავალი. გზაზე. ნუ მეღობები. ნახეთ. ყოველ ორ შაბათს და სამშაბათს 20 საათზე ბედნიერ ცხოვრებას გისურვებთ. რა? NBC-ს ამერიკული გახმაურებული რეიტინგული სერიალი დროის მიღმა საქართველოს პირველ არხზე. ოცდაშვიდ იანვარს წიგნების თაროს მერვედ ფინალებში ვითარება კიდევ უფრო იძაბება. თბილისის სერვანტესის სახელობის სკოლა-გიმნაზია აიაჯეს. აჭერს აიაჯესი ობელის 4 შაბათს საღამოს 8 საათზე. ბათუმის მე-11 საჯარო სკოლა. აჭერს ბათუმი? ზარი მაკარტნის. რომელი გუნდი დაძლევს ნერვიულ ფონს და მოიპოვებს გამარჯვებას? ვერონიკა როდიკენს. საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდული პროექტი. წიგნების თარო. საქართველოს პირველ არხზე. საქართველოს პირველი არხის უნიკალური პროექტი. დათო ევგენიძე მულტიმედიური მაუწყებლობით. ძალიან საინტერესო და უნიჭერეს კომპოზიტორია. გადაცემის სტუმარია. კომპოზიტორი რეზო კიკნაძე. ოღონდ ჯერზე მგონია რომ რაღაც ერთი ნამიჯით რაღაცას კიდევ სწავლობ. მოусმინე. უყურე. ჩაერთე. ჩვენ ერთ-ერთი პირველი ყავი საზღვარგარეთ წავიდა სასწავლებლად ჩვენი თაობიდან. ხუთშაბათს 23 საათსა და 30 წუთზე. დათო ევგენიძის საავტორო პროექტი. მუსიკის 12 მოციქული. მართლა საზეიმო ვითარება. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე. კულტურა. როგორც საზოგადოებასთან უწყვეტი ურთიერთკავშირი. ხელოვნება. განახლებადი გენეტიკური მეხსიერებით. გარემო. სადაც იშლება ზღვარი და იქმნება ახალი. დღის კოდი. თავისუფალი სივრცე. თავისუფალი ადამიანებისთვის. ორშაბათიდან
Paraskevis chatlit. Khutis nakhvarse. Ben vakzelipt, rastakoruyla kadetsemiz de tradisyonel adıdır. Şimdi blokstavit gibi, çünkü vesnovit holme rogoriya statistika ukanaskneli 83 manzilze kristi. Ramona ceme bir gaksam tutuşsuz. Sakartoloshi bolo 84 saatçi ahali koronavirüsit infitsire bolikovs. Atas eksip iri gamocan telda atas ormutdaati adamiyali. Samtsuharot gardaitsvala 85. Karantinis rejimshi imqopeba 499 piri statsionarshi metvalqureobis kvesh 3069, kholo klinikur sastumroshi imqopi piria 343. Chven vagzelebt saubars, vagzelebt gadatsemas da rogorc dakpirdit. Chven vubrundebit temas, romelis mshobulebis tkhovnit ertkhel uko ganvikhirlebt am gadatsemashi. Tumtsa soret am gadatsemashi monatsile chven stumartan ertat gadavtsqitet pandemiis realobas gausorot tvari da temas daubrundet im tavisebrobebis gatvalisnebit romelis akhalba koronavirusma moitana anu COVID-19-ის პირობებში როგორ ჩანს იგივე პრობლემა, ანუ ჭირვეული ბავშვის პრობლემა, თუ ეს პრობლემა, თუ არის საკითხის განსხვავებული აღქმა. ეს გავარკვიოთ ჩვენი გადაცემის სტუმართან და ჩვენი გადაცემის მრავალი წლის მანძილზე მეგობართან ერთად, რომელიც გახლავთ ბავშვთა ნევროლოგი, პროფესორი ბატონი ბაკურ კოტატიშვილი. გილამშვიდობისა ბატონ ბაკურ, მოგზანდით. Მოგზანდით, დაბზანდით ბატონ ბაკურ. Uçuyorlar garemoş uçtabit da uçuyorlar. İrobebit. Tümça tema real olarak, çünkü öyle başlıyor tema. Çünkü insan o brüstü sütçuar arar. Çünkü nam temas, randen germe davu brundit. Dame mumtaz kalmay. Aslında retrospektif var. Odese çünkü aksaşvale ba. Ertse daima vesakit xşeve kud. Განსხვავე ბული რეალობის პირობებში, რადგან ეს გულისხმობს უპირველეს ყოვლისა სამედიცინო ცოდნას. Ჩვენ თვალისწინებთ იმ მომენტისათვის რა აქვს სამკიცებით მედიცინას, არის თუ არა ეს სიახლეები. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა კიდევ უფრო განსხვავებულია, იმიტომ რომ შეიცვალა ადამიანების ცხოვრების წესი და ეს შეეხო არა მარტო ადამიანების ფიზიკურ ჯანმრთელობას, არამედ mentalur, psikoemotsiur mdgomareobas, sotsialur mdgomareobas, ekonomikur mdgomareobas. Indeni tsakhnagi sheidzina am problemam, rom rasakvirvelia uprosebsats gvaqs sababi ch'irveulobistvis da umtsrosebsats, magram modit daubrundet kidev ertkhel ganmartebas. Ra aris ch'irveuli bavshis tsneba, ras gulisxmobs, ras aertianebs da ratom aris mishnolovani am temaze saubari svadasva realobashi. Პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გითხრათ თქვენ გადაცემას, თქვენ პირადად თქვენ ტექნიკურ პერსონალს, ყველა მონაწილეს, რამე თუ ეს რასაც თქვენ აკეთებთ, საკმაოდ მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ საზოგადოება მიიღოს სწორი ინფორმაცია. იმიტომ რომ ინფორმაცია მოგეხსენება ძალიან მნიშვნელოვანია და მით უმეტეს სწორი ინფორმაცია მეტად მნიშვნელოვანი, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა დაუღალავი შრომისთვის. მადლობა. რაც შეეხება ჭირვეულო ბავშვი ცნებას, ისიც ეს ძალიან ფარდობითი ცნება, ვერავინ ვერ დაადგენს სად არის ზღვარი არა ჭირვეულსა და ჭირვეულოს შორის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მშობლების შეფასების შედეგია და რადგანაც ბავშვი არადროს არ არის მარტო, ყოველთვის უნდა განვიხილოთ თლიანად ოჯახის სისტემა და ბავშვისა და მშობლების ურთიერთობის ფორმები, ხო? იმიტომ რომ ბავშვი თავისი თანდაყოლილად ჩადებული ინსტინქტური ქცევით აუცილებლად საჭიროებს დაცულობას. დაცულობა ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენია, რამე თუ თითქმის ყველა არსების პირმშო რაღაც პერიოდი უსუსურია სხვადასხვა დროით, რა თქმა უნდა, მათ შორის ჩვენი შვილებიც. ამიტომ გარანტირებულად უნდა ქონდეს უამრავი რაღაც სისტემა, მათ შორის კვების, დაცვის, მოვლის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაბამისად, ბავშვთან სწორი ურთიერთობის შედეგად ყალიბდება მასში
საკმაოდ გაცული გარანტირებული ფორმა არსებობის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და იძლევა ლაღი არსებობის ფორმას, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ დაცულები ვართ, აღარ დარდობთ, აღარ ფიქრობთ დაცვაზე, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ეს უსაფრთხოების განსა თითქოს ჩვენი ნაწილია. რა თქმა უნდა, ეს ხო ბიოლოგიური ფორმაა. ჩვენც უამრავ სისტემაში ვექცევით, რომ დავიცვათ თავი ელემენტარულად სახლის საკეტი გვაქვს. Და მკეტავთ, იმიტომ რომ ვიყოთ დაცულები, ხო ეს ძალიან მარტივია. ამას აკეთებს მშობელი ბავშვი. თავისთავად, მხოლოდ და მხოლოდ. შესაბამისად, როდესაც ჩემი მცველი თვითონ ვერ არის კარგად, უფრო სწორად, ნოპჭყალებში ვერ არის კარგად და თვითონ ნერვიულობს. როდესაც ჩემი მცველი, რომელსაც მე მინდობილი ვარ, ანუ მე ისავირჩიე მცველად და დარწმუნებული ვარ, რომ ის ყველაფერს აკეთებს, რომ მე დავიცვას, მაგრამ ამ დროს ხედავ, რომ ის თვითონ განცდით არის. ის თვითონ შფოთავს, მე მემართება უარესი შფოთვა, იმიტომ რომ მე დამოკიდებული ვარ მასზე. დიახ. ამიტომ გასაგებია, რომ როდესაც ესეთი პანდემიური მდგომარეობა და საკმაოდ ბევრ სიტუაციაშიც კი ჯერ კიდევ გაურკვევლობა რაღაც რაღაც მომავლისა, ხომ? თორემ დღევანდელის გარკვევა ისე ძნელი არ არის, რამე თუ დაგეგმა მომავლისა, იმიტომ რომ როდესაც არ ვიცით სწორი მონაცემები, მომავლის გეგმარების შედგენა ძალიან ძნელია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველა მოზდილი დარდობს, ყველა მოზდილი ფიქრობს, ყველა მოზდილს განსაკუთრებით ეხლა ნაზამთრალს, ხომ? ანუ ზამთრის შემდეგ გვეწყება ხოლმე წლის გეგმების და იმედების განხორციელების პერიოდი, ხომ? გაზაფხული, ზაფხულში იქ წავალ, აქ ამას გავაკეთე, დავისვენებ და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში ირღვევა ეს გეგმა. Da თუ გავიხსენებთ, ესე იგი წარმოიდგინეთ ჩვენივე ბავშვობას, როდესაც მშობლები გვეუბნებიან, რომ დასასვენებლად უნდა წავიდეთ, სოფლად უნდა წავიდეთ, ან ზღვაზე უნდა წავიდეთ, მოლოდინი გახსოვთ, ხომ გახსოვთ, რომ რა იყო, ოღონდ როდის მოვიდოდა ეს დღე. Ან მაგალითად სასწავლო პროცესი საგაზაფხულო არდადეგებით შეწყდება, შემდეგ ახალი ძალებით გავაგრძელებთ მეცადინებას. აი ამ სასწავლო პროცესმაც განსხვავებული შტრიხები შეიძინა. დიახ. ერთი ეგ ფენომენი, ხომ, აქედან გამომდინარე, თქვათ, აი შვილი ეკითხება დედას, მამას, რომ აი წელს მივდივართ ზღვაზე, იმიტომ რომ შაშან ვიყავი, შაშანწი ვიყავი და ძალიან კარგი მოგონებები დამჭა, ხო? სამწუხაროდ სავალალოდ ეუბნებიან, რომ იცი რა, არ ვიცი. ან ბებია ბაბუასთან წავალთ, ბებოს ბაბას მოვინახულებ. ხო, რა თქმა უნდა, სოფლა წავალთ, ბებოს ბაბას მოვინახულებ. რა თქმა უნდა და არ ვიცით, იმიტომ რომ იმიტომ. აქედან გამომდინარე იწყება შფოთვა, რა თქმა უნდა, ხო? შფოთვა არის კაცავად იმ გეკითხებით და გაგაწყვეტინეთ აზრი, მაგრამ შფოთვა და ჭირვეულობა ერთმანეთთან დაკავშირებულია? აღმოებელმა რომ გა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შფოთვა ცვლის ქცევის გეგმარებას. ქცევის გეგმარების შეცვლა, რა თქმა უნდა, არ ჯდება იმ რაღაცა ჩამოყალიბებულ ქცევის ნორმებში, რომელიც შეიმუშავა რაღაცა ოჯახმა, საზოგადოებამ, რაღაცა ფორმამ არსებობისა, მაგრამ აქ მნიშვნელობა ეს ოჯახი იქნება სამეგობრეთი, სამეზობლეთი თუ ზოგად დიდი საზოგადოება. და როდესაც აღარ ჯდება, აქედან გამომდინარე, მას ვარქმევთ რაღაც განსხვავებულ სიტყვას, ხო? რაღაცნაირი ბავშვია, რაღაც ჭირვეულია, დაუდგომელია. მეორე მომენტი, ქავატომარი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. რადგანაც ბავშვი არის წეღან, როგორც თქვით, გარანტირებულად დაცული, ანუ მას აქვს უზრუნველყოფილი ცხოვრება, მისი ქმედებები არის აბსოლუტურად თავისუფალი. ჩვენი ქმედებები ძალიან შეზღუდულია უამრავი პირობითობით, ნამდვილად. უამრავი კლიშეებით, უამრავი სტერეოტიპებით, უამრავი კანონებით, რომელიც ჩვენ თვითონ ზოგმა ჩვენგან დამოუკიდებლად, ზოგმა ჩვენ თვითონ შევქმნით, ამიტომ ძალიან კათრ ჩარჩოებში ვარსებობთ. ამას ვერ ვატყობთ, მაგრამ ეს ესეა. აი ბავშვი ამ ჩარჩოებიდან აბსოლუტურად თავისუფალია, ამიტომ მისი ქმედებები არის აბსოლუტურად ლაღი ისევე, როგორც უნდა ხდებოდეს, აი ღია სისტემაში, ღია ბუნებაში, გამიგეთ? შესაბამისად, როგორც კი იწყება აგრძალვები, ხომ, შეზღუდვები, ну ამ შემთხვევაში თავდაცვის მიზნით არის შეზღუდვები, თუნდაც ეს ნიღაბი, რასაც ამ თუთას ჩვენ ვატარებთ და ხმარობთ, მიუხედავად იმისა, რომ დისკომფორტია, მაგრამ ხმარობთ, ხომ? ზუსტად იგივეს ვეუბნებით იმ ბავშვს, რა ხა იცით რა, არ შეიძლება გასვლა, არ შეიძლება იქ მისვლა, არ შეიძლება სტუმრად წასვლა, არ შეიძლება ბაღში, არ შეიძლება სათამაშოდ და ასე შემდეგ. ეს არ შეიძლება არის კაცრი აკრძალვა განმარტების გარეშე, იმიტომ ვერ განუმარტავ რა არის კორონა, რას ნიშნავს პანდემია, როგორ ხდება
ვირუსის გადაცემა და ასე შემდეგ. და რატო არ უნდა ჩაეხუტოს ბაბუს? რატომ არ უნდა ჩაეხუტოს ბაბუს? რატო არ უნდა გაიქცეს და ჩაეხუტოს მეორე ბავშვს, თქვა ეზოში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ის იწყებს იგივე თავდაცვითი მდგომარეობიდან გამომდინარე, სხვადასხვა ფორმით ყურადღების მიპყრობას. დია. შესაბამისად, აი ამ ყურადღების მიპყრობას ჩვენ უკვე აღარ გვსიამოვნებს, ხომ? იმიტომ რომ როგორც კი თქვათ, გააკეთებს ისეთ ქმედებას, რომელიც ჩემი წინა ნათქვამი საწინააღმდეგო, მე იმაზე შენიშნას ვეუბნები. ეს შენიშნა მას აწყობს, იმიტომ რომ ყურადღება მიიპყრო. დია. მიხდით? ჩვენ კიდევ ბრაზდებით, კაცო, ორჯერ გითხარი, სამჯერ გითხარი, ათჯერ გითხარი, მაინც იგივე საკითხი. ანუ ისიც იმეორებს, იმიტომ რომ ჩვენგან დაიმსახურა შენიშნა. თავისთავად, რა თქმა უნდა, შენიშნა ამ შემთხვევაში არის სწორედ ყურადღება. მიხდით? და მეორე კიდევ გავაგზელებთ იგივე თემას. ღია სისტემა, რომელიც ბავშვის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, სივრცე. ჩვენთან გავრცელებული ასეთი აზრი, გარეთ გაიყვანე ჰაერზე. ეს მორიგი ტყუილია, იმიტომ რომ ჰაერი თავისი თქვა შემადგენლობით აზოტისა და ჟანგბადისა ეს არაფერ შუაში არა. გარეთ გასვლა, სასიამოვნოა, ისევე როგორც ქალაქ გარეთ გასვლა ჩვენი მოზრდილებისა, სივრცის აღქმის გამო. დიახ. როდესაც ვიკეტებით სახლში, რა თქმა უნდა ეს სივრცე შეზღუდულია. რა თქმა უნდა, მან თითოული კუთხე კუნჭული, თითოული შესაძრომი, თითოული ასაძრომი, ყველაფერი ზეპირატიც უკვე, იმიტომ რომ მოიარა. სიახლე იმაში არაფერი არ არის, ინტერესიც აღარ არის. მითუმეტეს იცით, როცა აძრება, არ აძრე, როცა შეძრება, არ შეძრე, როცა დადებს, არ დადო, როცა აიღებს, არ აიღო. მაშინ რა გააკეთოს? თანამედროვე ხა ტექნოლოგიებიდან ძალიან ხელსაყრელი გამოდგა ბავშვებისთვის გაჯეტების სისტემა, იმიტომ რომ ეს არის კონტაქტი გარე სამყაროსთან. და პერსონალურია. რა თქმა უნდა, პირადია, მიხდით, თვითონ როგორც უნდა ისე მართავს, მაგრამ ეხლა აღმოჩნდა კიდევ, ესე იგი, საზოგადოების მტერი გაჯეტი, რომელიც დააბრალა, ბევრი რამე დააბრალდა მას. და რეალურად ჩვენ უბიძგებთ. თავისთავად, რა თქმა უნდა, მარცხს არ უყიდია ეს, ჩვენ უყიდეთ, ჩვენ მოვიტანეთ სახლში, ჩვენ მივეცით მაგალითი. და ჩვენ მივეცით ეს როგორც ერთადერთი არჩევანი იმ შეზღუდვებს. ჩვენ რომ გამთავისუფლებული ყავით იმ წუთას ბავშვისგან, ამას მაგიტო ვაძლევთ. იგივე როგორც ნებისმიერი სათამაშოს პრინციპი რა არის? სათამაშო შექმნა მოზრდილმა, რომ მიცეს ბავშვს და ბავშვი დაკავდეს. ძალიან მარტივია. მაგრამ ჩვენ როგორ გავაფორმეთ სათამაშო საჭიროა ბავშვის განვითარებისთვის? ბუნებაში. და ჩვენ არ ვეთამაშოთ, არამედ ბავშვი ეთამაშოს სათამაშოს. ამ დროს ჩვენ სათამაშოთ ერთმანეთთან კომუნიკაციისთვის უნდა გამოვიყენოთ, რეალურად ასეა. ყველაზე მთავარი სათამაშო ბავშვისთვის და განვითარება, ეს არის მშობლებთან ურთიერთობა და ღია სივრცე, ანუ გარე სამყარო. ძალიან მნიშვნელოვან ფრაზასთან მივედით, მაყურებელს უპასუხოთ, ის გველოდება საუბრის დასაწყის მომენტიდან და შემდეგ გავაგრძელოთ გადაღო. დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ქაბატონო მარი. გისმენთ ყურადღებით დილამშვიდობ. გამარჯობა. დილამშვიდობისა, ყურადღებით გისმენთ. მადლობა თქვენ და თქვენ სტუმარს. მადლობა. შეკითხვა მაქვს ასეთი. გოგონა არის 2 წლის. დია. ესე იგი იზრდება დედასთან და მამასთან. ნებისმიერ სტუმრისა თუ ბებიას თუ ბაბუის დანახვაზე ტირის ძალიან, მანამ არ მოვაშორებ ბავშვს ამ შემოსულ ხალხთან, ან სტუმართან, ან ვინმესთან. რა გავაკეთოთ? მადლობა, მადლობა შეკითხვისთვის. 2 წლის გოგონა პატარა. მადლობა შეკითხვისთვის, ცოტა კითხვის ბოლო ფინალი რა გავაკეთოთ, ცოტა ძნელი საპასუხო რა გავაკეთოთ, ამიტომ ყველაზე სწორია რომ ბავშვთა ფსიქოლოგმა ნახოს, ხომ? რა თქმა უნდა, მშობლებთან ერთად ბავშვი და განიხილოს სიტუაცია, რატომ ხდება ეს. ეს ტირილი მისი არის თავდაცვითი ფენომენი. თავდაცვას ყურადღების დეფიციტის გამო იპყრობს თუ თქვათ, რაღაცა დამახსოვრებული სიტუაციას, რომელიც მოხდა, რომელიც ჩვენ არ გვახსოვს, იმიტომ რომ ჩვენ არადროს არ გვახსოვს 5 დღის წინ, რა ვთქვით? 10 დღის წინ, რა ვთქვით? ბავშვები ამას ყველაფერს იმახსოვრებენ თან დეტალებში. შესაბამისად, ძალიან მარტივად უნდა ბავშვთა ფსიქოლოგთან გაარკვიონ ეს ამბავი და დაალაგდება, ეს არაფერი ამაში სავალალო არ არის. მაგალითად შეიძლება, ხო, მე ვარაუდობ, ისეთ მე რო ვიყო 2 წლის ბავშვი, რა არ მომეწონებოდა, არ მომეწონებოდა მაგალითად, როდესაც მე ვიზრდები დედიკოსთან და მამიკოსთან ერთად, მთლიანად მათი ყურადღება ჩემზეა გადმოტანილი და მოდის სტუმარი, რომელიც, ვთქვათ, შესაძლოა მოითხოვს მეტი ყურადღების კონცენტრაციას და მე
ტკივნეულად გადავიტანე ის რომ დავრჩი ყურადღების მიღმა. ან როდესაც შესაძლოა მეტი პრიორიტეტულობა აქვს სტუმრის სურვილს და არა ჩემ სურვილებს, მით უფრო როდესაც ეს სურვილები ყოველთვის უპირობოდ სრულდებოდა. ასეთი რაღაცებიც ხდება. ბავშვებს ეს ახასიათებს, ყველას გვახასიათებს. კი ბატონო, კიდევ მეორე არსებობს ესეთი ჩვენ მიერ ჩვენ საზოგადოებაში მიღებული ბავშვთან აჟიტირებული ურთიერთობის ფორმა. Ანუ ბავშვის დანახვაზე ძალიან მაღალი ემოციებით, ძალიან აჟიტირებული ფორმით დიახ, ეს თვითონ ფერებით, მაგრამ იმას ეშინი ამ დროს, ხო, იმიტომ რომ ეს არის აღმატებული ხმაც მაღალია, ქმედებაც მაღალია, ძალიან აჟიტირებული, გროტესკული ფორმა ძალიან და ბავშვი რა თქმა უნდა შინდება, ხო? ეგ ერთი მომენტი კიდე თქვენ რაც ძანეთ იმასთან ერთად და შესაბამისად კიდევ ფორმა ურთიერთობისა, როდესაც წეღანას დაიწყე საუბარი, ყველა მომენტში, ყველა სიტუაციაში ბავშვმა უნდა იგრძნოს დაცულობა. როგორც კი მას ერღვევა დაცულობა, შეგრძნება დაცულობის, აუცილებლად იწყებს თავდაცვას. ეს ძალიან მარტივი ბიოლოგიური ქმედებაა, ხო? გადარჩენის ინსტინქტის ერთ-ერთი ვარიანტია. შესაბამისად, რა მოხდა იმ რაღაც სიტუაციებში, როდესაც ვთქვათ, სტუმრები მოვიდნენ, ან არ მოვიდნენ, ან ეს მიიყვანეს, ეს ძალიან მრავლის მომცველია, ბევრი რამე შეიძლება განისაზღვროს, ამიტომ ჯობია რომ ფსიქოლოგმა. მე დაუბრუნდების თემას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა გამოიყენეთ, რომელიც არ მინდა რომ დავკარგოთ როგორც ზაფი. თქვენ ბრძანეთ თავისუფლების შესახებ და რამდენჯერმე გაიმეორეთ და მე მინდა ხაზგასმით თქვა რომ ყველა სტუმრობის დროს თქვენ ამ ფრაზას უბრუნდებით ბავშვებთან დაკავშირებით აღმატებით საუბრობთ თავისუფლების აუცილებლობაზე მოდით შევხედოთ ჭირვეული ბავშვის ცნებას როგორც წესი საზოგადოება ხშირ შემთხვევაში შეიძლება არც აქცევდეს ყურადღებას მაგრამ როდის ამბობს რომ ბავშვი ჭირვეულია ერთია ბავშვი მორჩილი დამყოლი უფროსების ნებასთან დამორჩილებული, მოდით ასე ვთქვათ, და მეორე მხარეს არის ჭირვეული ბავშვი, აჯანყებული ბავშვი, ბავშვი რომელიც წინააღმდეგობრივია და არ ემორჩილება უფროსის ნებას ასე ადვილად, არა დამყოლი ბავშვი. ანუ რა გამოდის, რომ მშობელი ბავშვის თავისუფლების სანაცვლოდ გულისხმობს იმას, რომ ურჩევნია იყოს ბავშვი მორჩილი, დამყოლი და არა ჭირვეული ბავშვი და მის მიზეზებში გავერკვიოთ, რატომ არის ჭირვეული. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, როგორ არის? საქმე რა გახლავთ, იცით, საზოგადოების მუდმიობის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა გახლავთ, ეს ძალიან ძველი ევოლუციური ფენომენია, ეს გახლავთ იერარქიული სისტემა ქცევისა, რა, ინსტინქტია იერარქიული. ამიტომ საზოგადოება რაც უფრო იერარქიულ კიბეზე სწორად და კარგად დაანაწილებს უყოლას, მით მეტია ამ კიბის მუდმივობა. არ დაინგრევა არასოდეს. მიხვდით? საზოგადოებაშიც და ოჯახიში გინდით. ჩვენ რა თქმა უნდა, ეს ხო ნუკლეარული ოჯახი, ეს ხო პატარა ოჯახია, მე არის განე, ცოტა დიდი, ცოტა ფართე და მე გავდივარ თუნდაც სახელმწიფოს მასშტაბებზე. შესაბამისად, თვით აი ამ ნუკლეარულ ოჯახში, ანუ ყველაზე პატარა ოჯახში აუცილებლად დგება იერარქიული სისტემა. ვინ ვინ არის? მიხვდით? შესაბამისად, იცით, არც ერთ სისტემას არ აწყობს ამბოხი. გახსოვთ თემაში ვერესუბნის მელოდიებში, არ იყოს მხოლოდ ბუნტი. Ну იქნება ოღონდ ბუნტი. ხო, მიხვდით, ხო, მე ხა ეს ხუმრობით, მაგრამ მართლა ეს. დია. წერანაც გითხარით, რომ ბავშვი თავისი ბუნებით არის აბსოლუტურად ლაღი და თავისუფალი, მაგრამ ჩვენ მოზდილები ეს უშუალოდ ოჯახი თუ მთლიან საზოგადოება ვცდილობთ რაც შეიძლება მალე გადმოვიყვანოთ ჩვენ წეს ჩვეულებებზე რომ რა თქმა უნდა უფრო იყოს მართვადი მიხვდით და შესაბამისად აღარ მე დისკომფორტი არ მომაყენოს ან ნაკლები პრობლემა რა თქმა უნდა გამიგეთ ამიტომ ვიგონებთ უამრავ რაღაც სისტემებს, რომელსაც ვეძახით, რომ ეხლა თუ არ ისწავლა ამან მერე ნახე რა იქნება. Ну, ეს რა თქმა უნდა არასწორია, ეს ყველაფერი ძალიან გორგითად აგრესიული ფორმას ბადებს მერე ბავშვებთან ურთიერთობისას და უამრავი რაღაცა. პირველი დგომარეობა, რაც ძალიან გვიფუჭებს ყოველთვის ურთიერთობას, ოღონდ ამას არ უფიქრდებით, ისე ვასრულებთ, ეს არის აგრძალვების ფენომენი. ნებისმიერ ქმედებაში, ნებისმიერ საკითხში.
ჯერ არის კეთება ანუ ქმედება და მერე მისი აღძალვა. თუ არ იცის ქმედება, არ ქმედება როგორ უნდა გააკეთოს, აბსოლუტურად გაუგებარია, მაგრამ ვიწყებთ არ შეიძლებათ. არ აკეთოთ. ძალიან მარტივი მაგალითი. სანამ ბავშვი გაივლის დამოუკიდებლად, ხედავს და უყურებს მთლიანად სახლში, ბინის პირობებში, მთელ ოჯახის წევრებს და მათ შორის ყველაზე მისთვის ყველაზე ახლობელ და ყველაზე ღრმად მიჯაჭვულ ადამიანს, ეს არის დედა, ხო? დედამ დღის განმავლობაში ვერც კი დავთვლით რამდენჯერ გამოაღო კარა და აიღო რაღაც ნიფთი, ჩადო, რაღაც მანიპულაცია გააკეთა და დახურა ისევ კარა და იმდენად ბევრჯერ გაიმეორა დედამ ეს და ბევრჯერ აჩვენა, რომ ამას აღარც აქვს სურვილი, რომ კითხვა დასვას, ეს შეიძლება თუ არ შეიძლება. რატო არ უნდა შეიძლება, თუ დედა აკეთებს, ესე იგი შეიძლება. ამიტომ გაიარა თუ არა, ერთ-ერთი პირველი მივიდა, იმიტომ რომ დახურული სივრცე უნდა გამოიკვლიო შიგნით რა არის. ამიტომ გამოაღო კარა და დაიწყო იქიდან რაღაცების სამოღება. რა თქმა უნდა, მას ჯერ არ ძალოცის, რომ მან სისტემატიზაცია გააკეთოს, ანუ დაალაგოს. ამიტომ ამოალაგა, რომ ნახოს რა არის. ჩვენ ამას ვეძახით აურია. დია. სინამდვილეში გაეცნო და ამიტომ მივდივარ და ვეუბნებით, არ შეიძლება ნუაღებ. ამ დროს ვასწავლეთ, რომ გააღო. ასეთი უამრავი ქმედებებია. თუნდა ჩიგნით პატარა ოჯახში, აღარ ვლაპარაკობ გარეთ, რომელიც ძალიან მარტივად ჩვენს ქმედებას ბაძავენ ბავშვები, მაგრამ როცა ამას აკეთებენ, მერე ჩვენ შენიშნვას ვაძლევ. ამიტომ ხდება ძალიან რთული დამოკიდებულება, ვაკეთო, არ ვაკეთო, თუ არ ვაკეთებ, რატო არ აკეთებ, თუ აკეთებ, რატომ აკეთებ. ბატონო ბაკურ, ძალიან მნიშვნელოვანი რამ გამახსენეთ ახლა თქვენ, უკვე მოზარდობის ასაკში, როდესაც ვეუბნებით არ მოწიო, არ დალიო და ამ დროს გაუთავებლად ხედავს ზრდასრულებს, რომლებიც დიახ ეწევიან, დიახ სვამენ და არც ისე კარგად იქცევიან მე. თავისთავად. დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება, ოღონ ცოტა განსხვავებულია ამ პანდემიასთან დაკავშირებით. ბავშვი ყავს 3 წლისა არის და 7 თვის და არ ლაპარაკობს. დიახ. და შეიძლება ამაზე კითხვა დაგისვა? დიახ, დიახ, ძანეთ. ხო, არ ლაპარაკობს, როგორ არის ციცით, აი როდესაც შეტყვით რაღაცა სიტყვას, რომ გაიმეოროს და წვალებით იმეორებს, თქვა ორი სიტყვა გადა ერთმანეთს დაუკავშირა, მაგრამ მე წინადადებებში ვერ ლაპარაკობს. თავის სენაზე რაღაცებს ამბობს და აი რა ვქნათ, ეს ნევროპათოლოგს უნდა მიუმართოთ, რა ხა თქვენ ნევროპათოლოგი ყავთ, იმიტომ და დავში. დიახ, დიახ. თუ სხვა ექიმი დასჭირდება, თუ როგორ მოიქცეთ, იქნებ გითხრათ. მადლობა, ძალიან სწორად დარეკეთ თქვენ, იმიტომ რომ თავის ტვინი როგორც დირიჟორი ძალიან ბევრ ფუნქციას განკარგავს და ხელმძღვანელობს. მეტყველება ეს არის თავის ტვინთან ნამდვილად დაკავშირებული ამბავი. ბატონო ბაკურ. დიახ. კი, რა თქმა უნდა, გაბატონო, მადლობა კითხვისთვის. მეტყველება ეს გახლავთ კომუნიკაციური ფუნქცია. ეს გახლავთ უნიკალური ფუნქცია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის ტვინს შეუძლია. ძალიან ბევრი ცდები კეთდებოდა განსაკუთრებით CV ომის პერიოდში, ორივე მხარეში, ორივე დაჯგუფებაში, როდესაც უმაღლეს პრიმატებს ცდილობდნენ, რომ დაესწავლათ მეტყველება, წერა-კითხვა და ასე შემდეგ. ძირითადად სამხედრო დანიშნულებისთვის იყო, ვერაფერს ვერ მიაღწიეს. მიხვდით? რაღაცა ერთი ნოტის აღება ან ერთი რაღაცა სტერეოტიპული მოძრაობა, ხო, იეროგლიფის დაწერა, რაღაც ერთი ასოს დაწერა, ეს არ არის ცოდნა. სამაგიეროდ ის ვერ გააკეთებს გადაბმულ მეტყველებას, იმიტომ რომ ნებისმიერი არსება, ნებისმიერი ცხოველი, მათ შორის ძუძუმწოვარი, რაღაცა ბგერებს გამოსცემს და კომუნიკაცია მისთვის. მაგრამ გარდა ბგერებისა ჩვენ გვაქვს მეტყველება. ეს არის თავის ტვინის უმაღლესი ფუნქცია ერთ-ერთი. შესაბამისად, მას თავისი არასტაბილური ვადები აქვს, როდის უნდა დაიწყოს ბავშვა მეტყველება, თუმცა 3 წლის და 7 თვისა ცოტათი უკვე დაგვიანებული ფორმა. ამიტომ პირველ რიგში, როდესაც მეტყველებაზეა ხოლმე საუბარი, უნდა განხილულ იქნეს ბავშვის კომუნიკაციის უნარი. შესაბამისად, უნდა ნახოს, თქვათ, შესაძლებელია განვითარების პედიატრმა, შესაძლებელია ნევროლოგმა ბავშვთა, ნევროლოგმა და ფსიქოლოგმა ბავშვთა აუცილებლად, რომ შეფასდეს ეს ყველაფერი, დაესვას სახელი და ერქვას უფრო სწორად, რასთან გვაქვს საქმე და შესაბამისად მერე ქმედებები განხორციელდეს.
ერთი შეკითხვა კრისტი მოდი. მესამე კლასელი გოგონას მშობელი გწერს რომ ბავშვი ყოველთვის იყო მორცხვი, ხოლო შეცვლილი სასწავლო ფორმატის ფონზე უფრო მორცხვი გახდა და უარს ამბობს მშობლების თანდასწრებით საგაკვეთილო პროცესში ჩართვაზე. Რას გვირჩევთო იმის საშუალება რომ ბავშვი დამოუკიდებლად ჩაერთოს და მარტო იყოს ოთახში არ გვაქვსო. Კი ბატონო. Ანუ განმარტოების შესაძლებლობა ოჯახში არ არის და უფროსების თანდასწრებით სასწავლო პროცესში. Თითქმის იმ წინა კითხვის გაგრძელება, თითქმის, იმიტომ რომ აქაც ლაპარაკია ეგრეთ წოდებული სოციალური ურთიერთობის სიღარიბეზე. Სიტყვა მორცხვიეს ეპითეტი მოგონილია საუკუნეების განმავლობაში, რომელიც ნიშნავს, რომ მას უჭირს კომუნიკაცია. ჩვენს ირგვლივ უამრავი ადამიანია. Klasik kavda su kolas aseti su kolas kolasi institutçi da aseşende üniversiteçi da aseti eklat samsa kurşit kavs aseti zalim bevri adam yani romlasat arar aseti gya komunikasyi trogurt kat sua tüm çaga istxorob sarsebobs ojaki kavs samsa kurşit adaptire buluyor adkvam tiri tadat rodesat aseti mdgomaro barsebobs xombe qoltvis vekitxebim shobles tavis bavshobas da zalim martiv kitxvas usvav xombe მორიდებული გერქვათ ბავშვობაში ხომ ეს მორიდებული დადებით ეპითეტად არის გაყვანილი საზოგადოების მიერ ისეც მცდარად სინამდვილეში არ უნდა იყოს მორიდებული ხომ უნდა იყოს სწორი ურთიერთობით არც ზედმეტად ხომ აჟიტირებული ქმედები და არც კიდე პირიქით ანუ ზღვარგადასული უცერემონიოს როზეხი ახლა საქართველოში დიახ დიახ კი ბატონო შესაბამისად უნდა განისაზღვროს სწორედ ამ ბავშვის ქცევის მოდელი, რასთან არის დაკავშირებული, რატომ არის ასეთი. Რა თქმა უნდა, როდესაც ვთქვათ, ცალკე პირადი კომუნიკაციით შედის, ანუ ონლაინ, ხო? მას უნდა რომ იყოს იზოლირებულად, ხო? ამ დროს არიან ირგვლივ პიროვნებები, არ აქვს მნიშვნელობა ეს ოჯახის წევრი იქნება თუ სხვა, რომელთანაც უკვე იმათთან თანდასწრებით მას უჭირს კომუნიკაცია. Ამიტომ აქაც იგივე წეგანდელი კითხვის არ იყოს, უნდა განისაზღვროს ბავშვის ქცევის მოდელი, რატომ არის ესეთი. Მე ვიდრე კვებიზონაში გადავინაცვლებ, მინდა მივაქციო თქვენი ყურადღება, მივიქციო თქვენი ყურადღება და შემდეგ მივაქციო თქვენი ყურადღება დაფას, რომელიც ჩვენ გუშინ გამოვიყენეთ. Თუ გახსოვთ ეს ჩამონათვალი 14 ნიშანი 12 კვირის განმავლობაში ჩვენი ბრიტანელი კოლეგების მიერ არის გამოყოფილი როგორც გახანგრძლივებული კოვიდის მდგომარეობა. მიაქციეთ ალბათ ყურადღება, რაზე საუბრობდა ბატონი ბაკური. შემთხვევით არ დგას ეს დაფა ჩვენთან სტუდიაში, იმიტომ რომ მაგალითად ძილის დარღვევა, მაგალითად ისეთი მდგომარეობა, როგორიც არის უცნაური აღქმა მოვლენების ყურადღების კონცენტრაციის ხარვეზი, მეხსიერებასთან დაკავშირებული ხარვეზი და ასე შემდეგ, ეს შეიძლება იყოს მთლიანად ნახეთ, შფოთვა და დეპრესია. ასევე ამ ჩამონათვალში ბევრია ისეთი ნიშანი, რომელიც ერთი მხრივ ექიმებმა გამოყვეს, როგორც კოვიდთან ასოცირებული და მეორე მხრივ ძალიან აქტუალურია იმ თემასთან კავშირში, რადგან ჩვენ საუბრობთ, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ამიტომ კითხეთ, შფოთვა და ჭირვეულობა არის თუ არა კავშირში. დიახ, ჩვენ ახლა შევკარით ერთგვარად ჯაჭვი, რომელმაც კოვიდით და ის პრობლემების, რომელიც კოვიდამდე არსებობდა და იქნება შემდეგად, ერთმანეთს დააუკავშირა და კიდევ უფრო მეტად ხაზი გაუსვა, როგორი მანკიერი შეიძლება იყოს ეს წრე. მე თქვენი ნებართვით კვებიზონაში გადავინაცვლებ, იმიტომ რომ ისევ ბატონი ბაკურის აზრი გავაგრძელო. ბატონმა ბაკურმა მოიყვანა არაჩვეულებრივი მაგალითი საილუსტრაციოდ, როგორც სარგებლობს დედა მაგალითად კარადის უჯრით და მერე როდესაც შვილი იწყებს სიარულს, როგორც ცდილობს იგივე უჯრა და მისი შიგთავსი შეისწავლოს. იგივე საკეთებს ბავში, როდესაც ჭურჭლით, საკვები პროდუქტებით თითქოს გეჩვენებათ, რომ თავშეკცევას ცდილობს და იყენებს როგორც სათამაშოდ, აზიანებს, ამტრევს, თუმცა მისი ზრახვა დადგენილია, რომ უკავშირდება შემეცნებას. ამიტომ არის ხოლმე, რომ ძალიან ხშირად ჩვენთან გადაცემაში თუ გახსოვთ ნახატებიანი ჭურჭელია ხოლმე ბავშვებისთვის იმის ხაზგასასმელად, რომ ბავშვმა შეიმეცნოს არა მარტო ჭურჭელი რისთვის არის, არამედ რომ ამ ჭურჭელს აქვს სხვადასხვა შეფერილობა, რომ სხვადასხვა საგანია გამოხატული და ამ საგანს აქვს სახელწოდება და ასე შემდეგ. ჩვენი გადაცემის კონცეფცია მოგეხსენებათ, დგას
პრინციპზე მართალია მე ახლა არასწორად დავაწყო ფერები, მაგრამ პრინციპული ნიშნობა, მოდით შევცვლი, რომ აყურებელი არ დავაბნიო. აი ასეთი კონცეფცია აქვს ჩვენს გადაცემას, შუქნიშნის პრინციპით არის აგებული. აღმოჩნდა, რომ აი ამ ფერებს თავად საკვებასთან ურთიერთობაში უზარმაზარი როლი აქვს და ჩვენ შეგვიძლია მარტივი ინსტრუმენტებით, თუნდაც თეფშის ფერით, ბავშვის გუნებ განწყობაზე ვიმოქმედოთ, ბავშვის მადაზე ვიმოქმედოთ და დადგენილია, რატომ არის ხოლმე, რომ ძალიან ხშირად კვების ობიექტებს, იქ სადაც ბავშვები დაყავთ, მოზარდები დადიან, საკმაოდ მჭახე ფერებში ღებავენ ხოლმე და არ ღებავენ მწვანედ ან ცისფრად. ეს არის ყვითელი, ნარინჯისფერი, მოწითალო ფერები. აღმოჩნდა, რომ ამ ფერებს აქვს მასტიმულირებელი ეფექტი. ანუ ხელს უწყობს იმას, რომ ადამიანმა უკეთ აღიქვას რეალობა, იყოს უფრო კარგუნებ განწყობაზე, გამთფარი ქონდეს დამოკიდებულება საკვებთან, როგორც ჩვენი უცხოელი კოლეგები ამბობენ და ხელი შეუწყოს კვების პროცესს, გააძლიეროს მათ. გახსოვთ მთავარი პრინციპი დაბალანსებული კვების, რომელიც ჩვენს გადაცემაში მუდმივად ფერადად არის წარმოდგენილი. ხუთი ჯგუფის პროდუქტები, სულ ცოტა ხუთი სხვადასხვა ფერის. თუ დღის განმავლობაში არის ამ პროდუქტების ჩართულობა, ჩათვალეთ, რომ დაბალანსებული კვება, როგორც გასაღები ყველა პრობლემის პროფილაქტიკისთვის და მართვისათვის, თქვენს ოჯახში უკვე დამკვიდრებულია. მაგრამ მე ვისარგებლებ შემთხვევით, რაკი დღეს ჩვენ პირველ ნაწილში ვისაუბრეთ ფარისებრ ჯირკვალზე, ვისაუბრეთ იოდთან დაკავშირებით შესაძლო ხარვეზებზე, რომელიც ჩვენთვის საქართველოსთვის ბუნებრივი მდგომარეობაა, იმიტომ რომ ჩვენ ბუნებრივად ვართ იოდის დეფიციტის ზონა, ჩვენთან ნიადაგში, წყალში ცირი ამ ელემენტის რაოდენობა. აღმოჩნდა, რომ ეს ფაქტორი ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენი ბავშვების განვითარებაზე და დადგენილია, რომ გონებრივი განვითარება, ინტელექტუალური განვითარება იოდის ნაკლებობასთან ვერ მეგობრობს, რომ ადამიანს ჭირდება ჯერ კიდევ მუცლადყოფნის პერიოდში და ეს დედებს ეხებათ, რომლებიც მომლოდინე რეჟიმში ითვალისწინებენ რეკომენდაციებს, იოდით უზრუნველყოფა უნდა დავიწყოთ ნაყოფის და არა ბავშვის, ჯერ კიდევ ნაყოფის და მერე მთელი სიცოცხლის მანძილზე. მე პრეპარატებზე არ საუბრობ ხოლმე, მაგრამ მეორე კომპონენტი, რომელიც ასევე ფარისებრი ჯირკვლის ჯანმრთელობას განსაზღვრავს და ეს მუცლადყოფნის პერიოდიდანვე უნდა იყოს განსაზღვრული და ყველა შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვალი ერთ-ერთი გასაღები შეიძლება იყოს ჩვენი ინტელექტის, ჩვენი აზროვნების, ჩვენი გუნებგანწყობის. გახლავთ სელენი, იმიტომ რომ სელენთან არის დაკავშირებული კონკრეტული ცილა, რომელიც მე ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების გამომუშავებას უწყობს. მოდით მე რამდენიმე პროდუქტს ჩამოგითვლით, რომელშიც ბუნებრივად არის იოდი. ეს გახლავთ პირველ რიგში ზღვის პროდუქტები. მე მესმის, რომ ბავშვებს არ უყვართ ხოლმე თავის სპეციფიკური სუნის გამო, მაგრამ არაერთხელ მითქვამს და ახლაც ვისარგებლებ და გავიმეორებ. დაიწყეთ ყველაზე ნეიტრალური სუნი აქვს ხოლმე მდინარის თევზს, განსხვავებით ზღვის და ოკეანის თევზისგან, მას უფრო მძაფრი სუნი აქვს. მასში იოდი ნაკლებია, მაგრამ პროდუქტთან შეჩევა შეიძლება სწორედ ასე დავიწყოთ. შეიძლება სხვა პროდუქტებს შეუხამოთ, რომელთა გემო და სუნი ფერი გადაწონის თევზის სპეციფიკურ მახასიათებლებს და შემდეგ უფრო გავთამამდეთ. რა თქმა უნდა, ზღვის და ოკეანის თევში მეტია იოდის შემცველობა განსხვავებით მტკნარი წყლების თევზისგან. ზღვის პროდუქტებიდან ჩვენ თქვა წყალმცენარეებს ნაკლებად მოვიხმართ ხოლმე, მაგრამ კვერცხი, რომელიც ჩვენი რაციონის შემადგენელი ნაწილია მცირე რაოდენობით, მაგრამ იოდს შეიცავს, რძის ნაწარმი სხვადასხვა სახით, ეს გახლავთ საკუთრივ რძე, ეს გახლავთ მაწონი, ეს გახლავთ ხაჭო, შეიცავს გარკვეული რაოდენობით იოდს. არ დაგავიწყდეთ, რომ საქართველოში კანონმდებლობით არის სავალდებულო იოდიზირებული მარილის გამოყენება და ესეც მნიშვნელოვანია. და აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით მე ვისარგებლებ შემთხვევით და გეტყვით, რომ ყველა ეს პროდუქტი ასევე შეიცავს სელენს. და დამატებით, სელენი არის სხვადასხვა სახის ხორცპროდუქტში,
აგრეთვე თხილსა და ნიგოში, სხვადასხვა სახის თესლში, მარცვლეულში, ბურღულეულში, პარკოსნებში, აქ მე მაქვს ღვიძლით, გაგიკვირდებათ და სელენი საკმაოდ დიდი რაოდენობით არის სოკოში და იოდიც არის ხოლმე რკინასთან ერთად, რკინა უფრო ბევრია, მაგრამ გარკვეული რაოდენობით და მიაქციეთ ყურადღება ნიორი, რომელიც სელენ შეიცავს და მიწაში თუ რამ არის ძირხვენი და მიწის ქვეშ იზრდება, ყველა თავს უყრის ხოლმე იქ არსებულ მინერალებს და ცხადია იოდიც მოხვდება. არ დაგავიწყდეთ, რაც უფრო ახლოს არის ზღვასთან პროდუქტები, მით უფრო მეტია შანსი, რომ მასში იყოს იოდი და მე ხშირად ვამბობ ხოლმე ჩვენი ზღვის სანაპიროსთან მოზარდი ციტრუსები მეტ იოდს შეიცავს. ეს უნდა გავითვალისწინოთ და როდესაც ლაპარაკობთ დაბალანსებულ კვებაზე, თქვენ დარწმუნდით ალბათ, მე ჩამოთვალე პრაქტიკულად ყველა პროდუქტი, რომელიც იყო იმ ჩვენ ფერად თეფში. აქედან გამომდინარე, თუ თქვენ სწორად გადაანაწილებთ ბავშვების რაციონს და ზოგადად ოჯახის წევრების რაციონს, მაშინ გამოდის, რომ ყველა ეს პროდუქტი, რომელიც ჩვენი ერთი მხრივ ფარისებრი ჯირკვლის და მეორე მხრივ ჩვენი ფსიქოემოციური ჯანმრთელობისათვის არის მნიშვნელოვანი, ერთდროულად მოხდება ჩვენს რაციონში. სხვათაშორის ეს მნიშვნელოვანია შევთანხმდით, რომ ბავშვის განვითარებისთვის და განსაკუთრებით როდესაც ვლაპარაკობთ ბავშვის ჭირვეულობასთან კავშირში, იმიტომ რომ ზოგჯერ ბავშვები პრობლემებს, რომელსაც ვერ გამოხატავენ, აი მაგალითად ნუტრიციაში ასეა ცნობილი, შეიძლება ბავშვი არაუბრალოდ არ ჭამდეს საკვებს და ამის გამო ჭირვეულობდეს, არამედ ან უნდა რომ დედიკომ აჭამოს და მამიკომ აჭამოს, როგორც თქვენ ბრძანეთ, ასეთი მანიპულაციების ინსტრუმენტია, ან არის მდგომარეობები, როდესაც უბრალოდ ორგანიზმი ვერ იტანს ამ ნივთიერებებს და ასეთ შემთხვევაში უფროსებს მართებთ დაკვირვება. ბავშვი ამ კონკრეტულ პროდუქტს რატომ აიჩემებს? უბრალოდ ხასიათობრივი თავისებურების გამო ახირება აქვს, ჯიუტობს, ჭირვეულობს, თუ უბრალოდ ბავშვს აქვს პრობლემები ამ პროდუქტის მონელებასთან დაკავშირებით? და დავუბრუნდეთ კითხვებს. რა კითხვა? მაყურებლის კითხვები არის ძალიან ბევრი. მაყურებელი წერს, რომ 11 წლის გოგონა პანდემიის პერიოდში და განსაკუთრებით სექტემბრის შემდეგ საკმაოდ დამოკიდებული გახდა გაჯეტებზე. აკრძალვა და შეზღუდვა იწვევს მასში დიდ აგრესიას, უჭირს თავის კონტროლი. თუ მოახერხეთ და გადავრთეთ სხვა აქტივობაზე, აბსოლუტურად ჩართულია, მაგრამ ფიქრობს და საუბრობს კომპიუტერულ თამაშზე, როგორ დავეხმაროთ ისე, რომ მშობელსა და შვილს შორის არ ჩამოყალიბდეს რთული ურთიერთობა? გვეკითხება. სხვათაშორის ანალოგიური კითხვაა, მე დავამატებ 13 წლის გოგონა, რომელიც იმის გამო, რომ ოჯახი არ ძლებდა რეკომენდაციას განსხვავებული აქტივობაც ჩაერთო გაჯეტების მიღმა, პრაქტიკულად იკეტება ოთახში და გაემიჯნა ოჯახის წევრებს. იცით რა, ნაწილობრივ მაღაზე უკვე ვისაუბრე ჩვენ წინა ჩართვაში, ასე ვთქვათ. თუმცა საქმე რა გახლავთ, იცით? წეგანაც ვისაუბრეთ, რომ ადამიანებს ქჩვევია შავი კატის ფენომენის არსებობა. ანუ ვიგონებთ შავ კატას, რომელსაც დავაბრალებთ რაღაც რაღაცებს. ეს ძალიან ცნობილი ფაქტია, რაც ადამიანის მოდგმა არსებობს, მუდმივად იყო ასეთ ფენომენი. სხვადასხვა საზოგადოებაში სხვადასხვა. რა მნიშვნელობა კატას დავარქვევ თუ არ წის? Ну, პასუხისმგებლობა გადაგა. თავისთავად. ანუ მისი ბრალია რაღაცა. მაგალითად, ჩემ ბავშვობაში დაახლოებით თქვა 10 წლისა როცა ვიყავი, ასეთი შავი კატა იყო ტელევიზორი. ჯერ ერთი ტელევიზორი იშვიათი ხილი იყო, ბევრ ოჯახს არ ქონდა. შესაბამისად, იქ ცოტა სხვა პოლიტიკური, სოციალ-პოლიტიკური დატვირთვაც ქონდა, იმიტომ რომ ტელევიზორი ვისაც ქონდა იყო მდიდარი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეს უკვე სხვა იმაზე წავალთ. შემდგომში ეს ყველაფერი 90-იან წლებში ნელ-ნელა დაიწყო კომპიუტერთან დამოკიდებულებით. ეხლა რადგანაც შეიქმნა უამრავი გაჯეტური სისტემა, მათ შორის ტელეფონი, რომელიც პრაქტიკულად კომპიუტერია. ანუ თვითონ სტაციონარული კომპიუტერი, ნოუთბუქი აღარ ჭირდება უკვე ადამიანს. უბრალოდ მარტივი მობილური ტელეფონი ძალიან ბევრ მანიპულაციას და ფუნქციას ასრულებს. შესაბამისად, ნელ-ნელა ეს შავი კატა ჩამოვიდა უკვე ტელეფონამდე. გამიგე? შესაბამისად, ძალიან იოლია დავაბრალოთ იმას რაღაცა და არა სიტუაცია განსაზღვროთ, რატომ იყენებს ის ადამიანი ასე ხშირად ამას, რატომ აკეთებს ამას და რად რითი რეალიზდება ამით და რა ის რო იმის ბრალია. მიხვდით? სინათლე ძალიან კარგი რამეა, ხომ? სინათლეს გეუბნებით ელექტროშუქი.
მაგრამ გააჩნია როგორ გამოვიყენებთ იმას და შეიძლება თვალი გაგვიფუჭოს კიდევაც და შეიძლება დაგვაბრმავოს კიდევაც. მიხუთ ხო? და ძალიან დაგვინგრიოს ბიოლოგიური მთელი ღამე გვინდია და გააჩნია როგორ გამოვიყენებთ. ამიტომ რატო ვიყენებთ სინათლეს არასწორად, სინათლეს ამ შემთხვევაში ელექტრონულს, ხო? ან სხვადასხვა რაღაცა ნივთს, რომელიც შექმნილია ტექნოლოგიით, ხო? რატო გჭირდება, რატო მას? ეხა იცით რა, სასაცილოა ვიღაცამ რომ ტელევიზორზე რაღაცა თქვას, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს, ეხა დეჩემი ექიმი იყო, საკმაოდ განათლებული ადამიანი და როდესაც უყურებდი ტელევიზორს, ტელევიზორის გამორთვის მე აუცილებლად აღებდა ფანჯარას და ანიავებდა ეგრეთ წოდებული ელექტრომაგნიტური ტალღების გასანიავებლად. ეხა ვიღაცამ ეს რო გააკეთოს, უბრალოდ სასაცილო იქნება. თუმცა ეხლა შეიცვალა სხვა ფორმებით ეს. მიხვდით, აი მაგალითად ძალიან ხშირად მქონია ესეთი პაციენტებს უთქვამთ, რომ ნუ თქვა თავის ტკივილი აქვს ან რაღაცა აქვს ბავშვს და პირველი რაც არის პირველი მისი განსაზღვრება ხომ არ უყურებს დიდხანს ტელეფონს. ტელეფონი არაფერ შუაში ამ დროს თავის ტკივილთან, თუ მას მხედველობის პრობლემა აქვს, მხედველობა ერთია და მეორე არის კისრის არასწორი მდებარეობა, რომელიც ჭიმავს კისრის კუნთებს და აქედან ტკივა თავი თორემ. საერთაშორისო ამაზე ხვალ ვარჯიშები გვექნება. იმატომ და ამიტომ ამის ნაცვლად რო ეს გავიაზროთ, ვაბრალებთ ტელეფონს. ხო ეხლა ტელეფონის მაგივრად რო წიგნი ეჭიროს და იგივე დაემართოს, არავინ წიგსაც დააბრალებს, იმიტომ რომ წიგნი კარგია. ასე ვიცი და ტელეფონი ცუდი, ან გაჯეტი. მიხვდით, თუმცა ამ სიტუაციაში უკაცრავად ტელეფონით და წიგნით ერთი და იგივე პირობას ქმნის იმისთვის, რომ ანთვალები დაეძაბოს, ხო, თუ მხედველობის პრობლემა, თუ მხედველობის პრობლემა არა, კი არაფერი არ მოხდება. ან და არასწორი ჯდომის გამო კისრის კუნთები დაეჭიროს. მაგრამ წიგნი კარგია, ტელეფონი ცუდია. ანუ შავი კატის ფენომენი. მიხვდით, ხო, რას გეუბნები? თუმცა კითხვა ისმის თქვათ ინდივიდუალური განვითარებისთვის, შემეცნებისთვის, მაგალითად კომუნიკაციური უნარების განვითარებისთვის, იმიტომ რომ თავად მეცნიერები სვამენ ამ კითხვას და ამიტომ მშობელი სრულად ბუნებრივად ამ კითხვების ზემოქმედების ქვეშ და შტაბეჭდილების ქვეშ, იმიტომ რომ ასეთ კითხვებს ჩვენ სვამთ ამ გადაცემაში. ამიტომ სად არის აქ უქროს შუალედი, როგორ შეიძლება? იცით რა არის? რა, როგორ ვეხმარებით ამ შემთხვევაში? კი ბატონო, ტექნოლოგიების გარეშე ვერ იარსებებს საზოგადოება. ხო? ეხლა რაც ტექნოლოგიები გვაქვს, თქვა ჩვენ მშობლებს შეიძლება წარმოდგენა ქონოდათ ოცნების ვარიანტით, მაგრამ რეალურად არ ქონდათ, ხო? დაახლოებით 50 წლის წინ ძალიან ბევრი რაღაც ტექნოლოგიური მონაცემი, რომელიც ჩვენ გვაქვს, არ იყო. აუცილებლად ასე იქნება და გაგრძელდება. ამიტომ ტექნოლოგიებთან სწორი ადაპტაცია და ოჯახის მიერ თავისი ფუნქციების სწორად დაყენება, ანუ წეღან რაზეც ვისაუბრეთ, მშობლები და ბავშვები. იცით რა, არც ერთი ბავშვი არ ყიდულობს ტელეფონს, არც ერთი ბავშვი არ ყიდულობს კომპიუტერს, არც ერთი ბავშვი არ ყიდულობს ტელევიზორს. ამას ყველაფერს აკეთებს მოზდილი, საკუთარი კომფორტისთვის. ამ კომფორტში მერე რო ერთვება ბავშვი, წეღანდელი უჯრისა არ იყოს, მერე აღარ მოგწონს ჩვენ ეს. საერთაშორისო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ახლა თქვენ გამახსენეთ, ჩვენ ერთად გადაცემაში ვისაუბრეთ, როდესაც ბავშვი არ ჭამს და ჩვენ ტელევიზორთან დავსვამთ ან გაჯეც მივაჩეჩებთ ხელში, იმიტომ რომ გადაიტანოს ყურადღება და შეჭამოს. როდესაც მაგალითად ჩვენ რაღაც გვაინტერესებს და ბავშვი ჭირვეულობს და ჭირვეულობის გასანეიტრალებლადაც ვიყენებთ ამას. მე უკვე ჩვენ გადამოკიდებლად ბავშვი იგივე გზას იყენებს. ქრისტე, ერთი შეკითხვას მოვასწროთ. დიახ, 6 წლის ბავშვს აქვს პრობლემა, არ იცვამს შარვალს და წინდას, ამბობს რომ აწუხებს და ვერაფრით ეგუება. ეს პრობლემა ალბათ ერთი თვეა გამძაფრდა და საქმე იქამდე მივიდა რომ სახლიდანაც კი არ გადის, ალბათ იმის გამო რომ არ ჩაიცვას შარვალი და წინდა. რა შეიძლება იყოს ამ ქცევის მიზეზი და როგორ დავეხმაროთო, გვეკითხება მშობელი. 6 წლის, ხო? 6 წლის, დიახ. ეხლა რა შეეხება ჩაცმას, იცით ჩვენ ადრეს გვისაუბრია ქავატომარი, სამი ფორმა კვეთრი ზეწოლისა ბავშვებზე, რომელიც საზოგადოებაში მიღებულია ზრუნვისა და ამაგის ფორმით. ეს არის პირველი, კვებითი ზეწოლა. დიახ. რომელიც ძალიან მიღებულია, იმიტომ რომ ვაიმე რას ლაპარაკობ, ბავშვი დარჩა მშიერი. ბავშვი მშიერად თავს არ დაიტოვს არც ერთ შემთხვევაში. მეორე, ეს არის ჩაცმითი ზეწოლა, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ბავშვი ცივა, ამ დროს ბავშვის ტემპერატურა 10 ერთეულით მაღალია მოზრდილისას და მესამე არის დასწავლითი ზეწოლა, ნუ მაგას ცალკე თემა.
არ ვიცი ძალიან ძნელი ხამ კონკრეტულ სიტუაციაში რა და როგორ მოხდა რა დააფიქსირა ბავშმა ძალიან ხშირად იგივე წინდების ჩაცმის ფენომენი ხდება ხოლმე აი როგორ გითხარ ხა ბრძოლისა და მარტო ბრძოლის კი არა ომის ფენომენი ომის იმიტომ რომ რატომღაც ესეა გონებაში ჩადებული რომ ფეხიდან ცივდება ადამიანი ეს არის კატეგორიული არასისორე აღარ ვლაპარაკობ ცოტა სხვა ეპითეტზე რო ვიხმაროთ ხო შესაბამისად ბავშვს ხელა და იხდის ფეხზე და დარბის ამიტომ ყველა მოზდილი დაძდევს და აძალებს ჩაცმას არ ვიცი ძალიან ძნელია შესაძლებელია მან იყოს რაღაცა ვერ გეტყვით რა რაღაცა შეიძლება ნაჭერზე იყოს რაღაცა იდიოსინკრაზია რომელიც თავიდანვე დააფიქსირა ბავშვმა ან ჩაცმის ფენომენზე ან მოეჭი ძალიან მკვეთრად მოჭერილი ქონდა საცვალი ან ვერ გეტყვი ძალიან ძნელი ამიტომ ბევრი ასპექტი უნდა ინახოს ამიტომ ყოველ შემთხვევაში ამის მიღა რაღაცა მიზეზი უნდა თავისთავად მას მიზეზი აქვს ამიტომ ფსიქოლოგმა უნდა ნახოს და განსაზღვროს ბატონო ბაკურ ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი როგორც ყოველთვის თუმცა მე ვფიქრობ რომ ამ თემის გაგრძელება კიდევ შეგვიძლია მაყურებელს მინდა შევახსენოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის დასკვნითი ბლოკის სტუმარი გახლდათ პედიატრი ბავშთა ნევროლოგი პროფესორი ბატონი ბაკურ კოტეტიშვილი ჩვენ ერთმანეთს რასაკვირველია ხოლმე შეხვდები თუმცა მანამდე მინდა მადლობა უთხრა ყველა სანიტარს ყველა ექთანს ყველა ოჯახის ექიმს ყველა კლინიციის ყველა ეპიდემიოლოგს ყველა გადაუდებელი სამედიცინო სამსახურის უბრალოდ გადაუდებელი სამედიცინო სამსახურის ყველა თანამშრომელს ყველა ლაბორანტს ყველა სტუდენტს მოკლედ ყველა იმ ადამიანს ვინც ახლა ბრძოლის ხაზია და ვინც სხვისი სიცოცხლისთვის ზრუნავს მე კი ხვალამდე დაგემშვიდობებით და გეტყვით ნახვამდის ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ ჯარისკაცები ამ არმიის ექიმები რომლებიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ ყველა ჩვენს კოლეგასთან ერთად იმისათვის რომ ჩვენი საზოგადოებისათვის ხვალინდელი დღე იყოს მშვიდობიანი ვეტყვით მადლობას მათ სპეციალური აქცია COVID-19-ის წინააღმდეგ. შეიძინეთ ფაგიო სპრეი და მიიღეთ ხელის სანიტაიზერი საჩუქრად. დედამ იცის ფაგიო. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების